მადლობა რომ მოხდით თავატები. ოკეი, გამარჯობა. მაგრამ ეთერში რო ვართ, ეს არის მეორე ხარისხოვანი, უფრო პირადად ვისაუბროთ, ეს არის ჩემი თხოვნა და თქვენ მკითხეთ ახლა სანამ ეთერში შემოვიდოთ, რომ როგორ ავარჩიე ეს თემა და ანუ წინა ვიკენდ, ყველა ვიკენდზე იყო ხოლმე, რომ აი რაღაც ჩემი ცნობის მოყარეობა მაქვს, იმ ცნობის მოყარეობაზე ვაძალებ ყველას რომ იმ თემაზე ისაუბროს და ამჯერად დამაინტერესა ვის რა ცნობის მოყარეობა აქვს და მოდი იმეებზე რომ ვისაუბროთ. ხოდა გავაზიაროთ მაყურებელს ანუ ლაივი ჩართული ჩართულია უკვე ლაივი და მაყურებელს პირდები რომ ძალიან საინტერესო საუბარი იქნება, იმიტომ რომ ხალბატონი ნანა ისეთ რაღაც საინტერესო თან თქვენი თავი მირჩიეს დავსვი კითხვა რომ ვისთან შეიძლება საუბარი თქვა და ლევან ახლა უნდა დამთაგოთ ხო? მე როგორც მინიმუმ აი შედეთ პოდკასტები რო დაძებნოთ. ეს საწყისში საწყის გვერდზე ხო აი მან პოდკასტ ჰაბ პოდ კასტ ჰაბ აჰა აი პრინციპში ეს უნდა გა ხო ოკეი ხო მან შედით და ქვემოთ თუ ჩახვალ აი ქვემოთ ლაივი იქნება ხო ის გვერდიც აი მე დამეჭირა ბოდიში. არა, მე უბრალოდ ლაიქი. აღონ აღარა ვართ იქ. თავიდან აი ეს აი ამას დავაჭიროთ. აი აქ ხომ თუ ჩამოხვალთ, აი ლაივი და აგერ გაზიარება. წავიღო ჩემს მაყურებელს იმედია მოთმინებით იქნება იმასთან რომ გაზიარებაზე დრო გვეკარგება ხოლმე. ლაივში ლევანთან ესე დავწერ. კი ბატონო. მეც გავაზიარე. მე ვახ მაყურებელი ჩემოგვერდება და დავიწყე. მაგალითად, იმას გიყვებოდით, რომ დღეს ის მაინტერესებს თქვენ იმდენი ადამიანის სავარაუდოდ საფიქრალები გაქვთ მოსმენილი და თქვენი საფიქრალი რა არის და როგორ საბოლოო ჯამში ხაა ყველაფერი იქამდე დადის, რომ ეგოისტურად მე მაქვს სურვილი, რომ რაღაც ჩემთვის თერაპია ჩაუტარო, მიუხედავად იმისა, რომ პროფესიონალი თერაპევტი იყოს. თერაპევტი თქვენ არ ახართ, მე ვიძახი. პროფესიონალი თერაპევტი მიზის. უბრალოდ ადამიანი, რომელიც კრეატიულია, ხა ცოტა ხნის წინ იყო გიორგი პოპიაშვილი, რომელიც უბრალოდ შემოქმედებითი ინდუსტრიის წარმომადგენელია. თუ პოლიტიკოსი, ჩემთვის მაინც არის თერაპია, იმიტომ რომ მე ვუსმენ სხვა ადამიანებს და ვივსები და მე ამ ويكენდის მე ერთი კვირა ძალიან კარგად ვძნობ თავს. ყოველ შემთხვევაში ამდენი რაღაცით რომ შევისები ხოლმე და ძალიან მაინტერესებს თქვენ რითი ხართ შევსებული ან უბრალოდ რა არის ეხა დღეს სადაც აი ფიქრის არეალია რომ კაი ლევან, საერთოდ მაშინ ჩემ ისტორიას გეტყვი, ზოგადად როგორ მოვხდი მე ამ სფეროში ძალიან შემთხვევით. აი ჩემი პირველი განათლება აბსოლუტურად სხვა, მე თეატრალური ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული და აი პირდაპირ ეხება ეხა ჩემს პასუხს და მაგიტომ აი ეს 90-იანი წლები და სრული დაკარგვა სამყაროში, ხო? აბსოლუტური სიბნელე, ყოველ თვალსაზრისით ვიყავი და ახლობით ნუ 22 წლის. აი მაშინ მივხვდი, რომ ისეთ კატასტროფაში მომიწია აი ამ ჩემმა ახალგაზრდობამ, რომ რაღაც უნდა მეშველა საკუთარი თავისთვის. რა ეხა არ ვისაუბრებ რა იყო 90-იანი წლები ყველა მეცის. აი მაშინ იყო რომ სახიობობას აპირებდით რეჟისორობას თუ რა? ხო, ისა ჯერ ხელოვნებაზე ვსწავლობდი, მე სამსახიობო კურსებზე და მე საერთოდ მივხვდი რომ აზრი არისო. არ იყო ჩემი ადგილი მანდ, მივხვდი შეიძლება სხვა ეპოქაში, სხვა დროს რომ მოუხვედრილიყავი, ხა 90-იანებში ეს ყველაფერი ჩემთვის ძალიან რთული იყო. მე კიდე ალბათ ინდივიდუალური აღქმა, ვინ როგორ დაინახა სამყარო, ხო, ჩემთვის ეს ძალიან ძიმე იყო. პრაქტიკულად 90-იანი წლები იყო მთელი ჩვენი აი ამ უზარმაზარი ენერგიის ჩაკეტვა. აი უბრალოდ ადგნენ და ჩაკეტეს. ეხა მე როგორც ვისწავლებ უკვე ფსიქოლოგია და რომ მივხვდი რა ხდება მაგ დროს ადამიანში და მაშინ მივხვდი რომ ან თავი უნდა გადამერჩინა, ან უბრალოდ მეც აი 90-იანების თაობა, თაობები დაიყუპა მაშინ ძალიან ნიჭიერი, ძალიან ჭკვიანი, ვერ რეალისტი და ეს ხალხი ზოგი ნარკოტიკში წავიდა, ზოგი უბრალოდ რაღაცა სერიოზული ფსიქიკური პრობლემები დაიწყო და როდესაც დაიწყო უკვე დაალაგება ჩვენთან, უკვე აღარ იყო აღარც ახალგაზრდობა, აღარც ენერგია, ეს დაემართა ხალხს, ხო? აი მაშინ მივხვდი, რომ იბადები გამოსავალი უნდა იყოს. მივედე ყველაფერს, რასაც შეიძლება მიედო ადამიანი, ხა მაშინ ესე არისო, რომ ჩართავდა ლექციები აღმოსავლეთი დასავლეთი, არ არსებობდა რა ინტერნეტი, წიქსვერი შევიდი ნორმალურად, სულ იყო ძალიან ესეთი ესეთი მახასიათებელი წიგნები, რაც ჩვენი ერის კულტურისთვის იყო ნაცნობი. მე დავიწყე აბსოლუტურად აღმოსავლური
ფილოსოფიიდან, აი ჩემი გადარჩენა დაიწყო აღმოსავლეთმა რა. ჯერ შევხვდი ადამიანებს, რომლებიც მაშინ პირველად გადიოდნენ ინდოეთში და ნუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე აი ესე წავყევი ამ ყველაფერს, მე უკვე აღარ მახსოვს, იცი ლევან, ისეთ იმდენ ხანს მიდიოდა უკვე ვეღარც ვიხსენებ ზუსტად ქრონოლოგიურად. მე ამ ყველაფერმა მიმიყვანა ფსიქოლოგიასთან, მე დავიწყე ძალიან საფუძნელად უკვე ფსიქოლოგიის შესწავლა, ოღონ სიღრმეებში, ოღონ ზედაპირზე ყოფნა აღარ შემეძლო. და პრინციპში მე ჩემ თავს არც კი ვეძახი ფსიქოლოგს. მე ვთვლი, რომ მე ვარ მაძიებელი ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს ვეძებ და მე ვამბობ სულ, რომ მე სულ რომ ვერავის დავეხმარო ცხოვრებაში, მე საკუთარი თავი გამკურნე და ალბათ ეს არის ყველაზე დიდი მისია ჩვენი ცხოვრებაში, რომ საკუთარი თავი გამკურნოთ და დღეს თუ მეტყვი რა არის ჩემი ცხოვრება, აი ის რასაც მე ლექციებში ვსაუბრობ, ეს ჩემი ცხოვრებაა. ეს არანაირი პროფესია ეს ჩემი არ არის. რა საუბრობთ ლექციებში მოყე? ანუ აი რა არის თქვენი ესეთი მთავარი ამოსავალი წერტილი, რომლიდანაც მე უნდა გავშალოთ და დანარჩენ, იმიტომ რომ ლექციები ალბათ ბევრ ამეზეა, მაგრამ ხო საიდან რაღაც აღმოცენდება და მე გაშლილია ბევრად. აი რა არის ძირში? ძირი არის ალბათ ესე, ვინ ვარ მე და რისგან შედგება ჩემი გონება. აი რო გადავიდეთ ხო, ვინ ვარ მე, ანუ პირველი რა შეკითხვას სვავ ადამიანი, როდესაც ცუდად ხარ. აი ცუდად ხარ, ნევროზი გაქვს, სტრესი გაქვს, მნიშვნელობა არ აქვს, ეს ტერმინები მე თვითონ არაფერს არ მეუბნება. უბრალოდ ხარ ცუდად, უბრალოდ ხვდები, რომ რაღაც შენს ირგვლივ ვეღარ არის ისე, როგორც უნდა ყოფილიყო. რაღაცა პერიოდი იყავი, ბავშვი იყავი, ლაღი იყავი, ჰარმონიული და უცებ ხვდები, რომ შენ კარგო ყოველფერს ინტერესს. გაუცხოება სამყაროსთან, მაგრამ ეს არის გაუცხოება საკუთარ თავთან, ხო? აი, როდესაც იწყება გაუ არის ეგ არის. რა თქმა უნდა, მასე იწყება. ანუ შენ ხვდები, რომ ეს შენ ხარ, მაგრამ ეს შენ არ ხარ. ხვდები? აი, ძართულია ზოგადად, აი ესე კონცეპტუალურად ამის ჩამოყალიბება, ეს არის გზა. აღმოსავლეთში აქვს გენიალური გამონათქვამი, გზის ცოდნა ერთია და გზაზე სიარული მეორე. აი გზაზე სიარული აქ მთავარი და სიარული გზაზე არის აბსოლუტურად უკიდურესი შეგრძნებებით. აღმოსავლეთში ამბობენ, რომ უკიდურესი უზნეობა სხვას ესაუბრო იმაზე, რაც შენ პირად განცდაში არ გაქვს. მიხდი? აი მე ლექციები სწორედ მაშინ დავიწყე, როდეს მე გავიარე, ანუ ლექციებში მე პრაქტიკულად ყვები საკუთარ ცხოვრებას. უბრალოდ ეხა რა თქმა უნდა ვდგავარ უდიდეს მოაზროვნეებზე და მე ისინი დამეხმარენ, რომ ეს ყველაფერი რაღაცა თეორიულად გადამეთარგმნა და მიმეწოდებინა. ამომავალი არის ის, რომ ვინ ვარ, აი რა ხდებოდა ჩემს თავს. რატო დავიკარგე 21 წლის ასაკში? რატო აღმოვჩდი სამყაროში, სადაც მე უბრალოდ არ მომწონდა არაფერი? მიუხედავად იმისა, რომ ჩაკეტილს არასოდეს მიცხოვრია, მაგრამ დადიხარ მეგობრებთან, შეყვარებული ყავს ოჯახი, მაგრამ ხვდები, რომ შენ ყველგან უცხო ხარ. და პარალელურად ჩემს ცხოვრებაში ოღონდ რაღაცა სამყარო მუდმივად მიდიოდა, ძალიან ღრმა ბავშვობიდან ეს სიზმრების სახით შემოდიოდა. რის გამოც მე მე ფსიქოლოგიი დავინტერესდი და მივხვდი, რომ მე ვიყავი ორი ადამიანი. ადამიანი გარეთ, ადამიანის ემპირიულად ნონა, ვისაც იცნობდა ყველა, და ადამიანი სრულიად სხვა, ვინც ვიყავი შიგნით. და რაღაცა წერტილში გავჩერდი, ხვდები? გარე სამყარო ჩავკეტე. მე დიდი ხანი, დიდი წლები მაქვს აი ესე რაღაცა, ნუ განდეგილივით ნაცხოვრები, ან ისეთი რა, აი განმარტოებით, არა, ხო, განმარტოებით მონასტრებშიც გამიტარებია რაღაც პერიოდი, სახშიც. პრინციპში მე ეხლაც ესე ვცხოვრობ, მაგრამ მაშინ იყო ეს ძალიან რთული. უბრალოდ რომ მივხვდი, რომ ვერ გავიგე ვერაფერი, რატო დავიბადე ამ ქვეყანაში, რატო დავიბადე ამ კულტურაში, ხო? ხო, არაპოპულარ აღოცები ხშირად არის, მაგრამ ვერ აღვიქვი თავი ამ ქვეყნის და ამ კულტურის შვილად. დღემდე მაქვს ეს გაუცხოება, მაგრამ დღეს უბრალოდ მულტიკულტურულად აღვიქვი სამყარო და ესე ლოკალურად აღარ ვფიქრობ, რომ რომელიღაც ერის წარმომადგენელი ვარ ანის, მაგრამ მაშინ ეს ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ შენ გზდიან რაღაცა პატრიოტული მოტივებით, რაღაც მორალი, ჩენი ერი, წესი, ტრადიცია, რელიგია, ხო? აი ეს ყველაფერი თავში ირეოდა, მაგრამ ხვდები, რომ ეს შენი არ არის. ანუ შენ შეგიძლია გარედან მორალური ტიპის ნიღბითი არო, საზოგადოებას მოეწყო რაღაც, მიხვდები, რომ ხარ ცოტა გონებაც მომყვებოდა ყოველთვის და მეცხოვრა, მაგრამ შიგნით ხვდები, რომ რაღაც დიდ ტყუილში ხარ რა. აი მე ვიტყოდი, რომ ყველაზე საკვანძო ჩემს ცხოვრებაში კრიშნამურტი აღმოჩნდა. მე ვამბობ დღემდე, რომ ეს არის ჩემი გურუ, ნუ ასეთი,
მიხვდა რომ თვითონ სულ ამბობდა რომ უკვნით ავტორიტეტებს და მეც წინააღმდეგი ვარ ამ ავტორიტეტების, მაგრამ აი საკვანძო გარდამტეხი, ვინც მე საკუთარი თავისკენ მიმაბრუნა, ეს იყო ჯიდუ. ჩემთვის ასეთი ამაზე დიდი მოაზროვნე არც დაბადებულა ჯერ დედამიწაზე. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მან აბსოლუტურად გაკვალა გზა. მე მახსოვს მის. მოდი გაგივხელთ, აი ხა ძალიან საინტერესო საუბარი გველის. მოდი გაგივხელთ საიდუმლოს ჩემთვის. ონ ერთადერთი ადამიანია ის აზროვნებაშიც ვიპოვე დახმარება. ონ რა თქმა უნდა, როგორც თქვენ თქვით, ესეც ნიშანდობლივია, რომ არაფრით არ მიმეჩნე ის მის საკუთარ აზრად, ის ეხა ჩემ ანუ გურუ აქ აღარაფერ შუაში არა. არაფერ შუაშია, რა თქმა უნდა. თუმცა დამეთანხმე ლევან. მოდი გადმოთარგმნო, მოდი ვისაუბროთ. გადმოთარგმნო ყველაფერი მასე მიუტანო ადამიანებს. ამას ცოტა სხვა გონება ჭირდება. ხო მეთანხმები? ანუ როგორც ისყვებოდა თუ ის კიდე სათარგმნელია თუ რა არა, როგორც ჯიდუ ახერხებდა ამას ადამიანებამდე მიეტანა. მაგრამ ძალიან აი ანუ ძალიან ძნელი მოსასმენი რომ არის, მაგის ხო ფაქტია, იმიტომ რომ გააჩნია ცნობიერებას, კი ბატონო. ჯიდუ ითვლება ბჭყალებში ყველაზე ელიტარულ გონებრივი ელიტები რო ვთქვა, ხო ხდები დაბალი ცნობიერება, მაღალი ცნობიერება. ანუ სამყაროში ხო ყველაფერი ცნობიერება რეალურად. ანუ ჩვენ ხო სამყაროს ზუსტად ისევ ხედავთ, როგორი ცნობიერებაც გვაქვს. ხო აი წარმოვიდგინოთ, რომ ღმერთის ფენომენი, ეს არის უმაღლესი ცნობიერება. აი ვთვლი, რომ ჯიდუ სწორედ ძალიან მაღალ სფეროებშია და ძალიან რთულია ჯიდუს გაგება ალბათ ჩვეულებრივი გონებისთვის. მაძიებელისთვისაც კი და მე სხვათა შორის პირად საუბრებში ყველას ვურჩევ, რომ ოშოთი დაიწყეთ მეთქი. მე არავის არ ვურჩევ, დაიწყონ კრიშნამურტით და ასეთივე გენიალური ყავდა ინდოეთს ვივეკანანდა. მე სხვათა შორის ჯერ ვივეკანანდა. განშენი არ ვიცი, რატო ეს კაცი ვიცი. ხო, აი ესეთივე გრანდიოზული ყავდა ვივეკანანდა, ძალიან საინტერესო ყავდა ერთი შრი აურუბინდო მაჰარიში, მაგრამ ჯიდუ ალბათ მაინც ხო იყო, კი ბატონო. კარგით, ცოტა ხარ თლა მოდით, იცით ჯიდუზე კი არ ვისაუბროთ. არამედ ვისაუბროთ მაინც დღეს, აი მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდობაში შეიძლება მისი წიგნი დაგეხმარა და ძიძე გავლენა იქან იქონია და დღეს უკვე შეავნება გაქვს თუ შეიძლება მოусმინოთ, ხო? აი ეს გვერდზე გავწიოთ, იმიტომ რომ არაფერში არ გვჭირდება მისი თანდასწრება ამ საუბარში, ისე შეგვიძლია ვისაუბროთ მაშინ საკითხი. კი, უბრალოდ რომ მითხარი ჯიდუზე ვისაუბროთ. აბა მეც გამიხარდა. არა, ხო, ოღონ ჯიდუზე კი არ ვისაუბროთ, იმაზე ვისაუბროთ, რა ხდება მაშინ. დღეს სიმართლე გითხრა, აღარავის აღარ ვუსმენ ლევან, დღეს ვუსმენ მხოლოდ საკუთარ გონებას. დღეს აბსოლუტურად საკუთარ შეგრძნებებში ვიყურები უკვე და შიგნით ვიყურები. და ვთვლი, რომ შიგნითაც ჩემი და ალბათ ყველა ადამიანის შიდა სამყარო გაცილებით დიდი და მრავალფეროვანია, ვიდრე ის, რაც გარეთ ხდება. და რომ დაო მივიდეთ ახლა შენ შეკითხვამდე, რა ხდება დღეს ჩემს გონებაში, რა ფიქრებია დღეს ჩემში, მე ისევ ძიების პროცესში ვარ. ძალიან ბევრი რამ ვიპოვე, მივედი საკუთარ თავთან, მაგრამ ვთვლი, რომ არის კიდე წყდი ადამიანი. რა იპოვეთ და რას ეძებთ? ვიპოვე ის ერთობა, რაც 21 წლის ასაკში დავკარგე მეთქი, რო გითხარი, გაუცხოება დამთავრდა. ჩემსა და სამყაროს შორის კედლები დაიშალა. დღეს ჩემთვის სულ ერთია ჩემს წინ, რა სამხედველობის, რა რელიგიის, რა კულტურის, როგორი ტიპის ადამიანები არიან. ყველა ადამიანს აქ რაღაცა თავისი, მოდი ფსიქოლოგიურ ტერმინებს შემოვიტან, ხო ამას არაცნობილი ხაზები ქვია, სადაც ჩვენი რეალური პიროვნება ცხოვრობს, ანუ ფსიქოლოგია ამბობს, მოდი ფსიქოლოგიასაც შევეშვათ, ესეთი დიდი თავები, როგორიც იუნგი იყო, ან დაუშვათ ფროიდი, თორე შეიძლება იუნგი რო არ მენახა, არ დაინტერესებულიყავი ფსიქოლოგიით მე. ის ამბობს, რომ ის წვდიადი შენი პიროვნება, რომელიც შემოსაერთებელია, ხვდები? ეს თეორია. და ეხლა ეს გადავიტანოთ უკვე შეგრძნებაში, ხო, რეალურად რა ხდება? ანუ, როდესაც იწყებ კითხვების დასმას, რატო ვარ ცუდად?
რატომ მაქვს ფოთვი? რატო ვერ გრძნობ თავს ვერანაირ სიტუაციაში? რატომ ვაფასებ ადამიანებს? რატომ ვუკეთებ სორტირებას სამყაროს? მე რეიწება ფიქრი, ვინ დაყო ეს სამყარო ერებად, რაღაცა კულტურებად, ვინ დაყო ასე რელიგიები და მე ხვდები და მიდიხარ იმ დასკვნამდე, რომ ეს ყველაფერი გააკეთა ადამიანის გონებამ. ანუ არც ზეციდან და არც ქვესკნელიდან აქ არავინ არ მოსულა, ყველაფერი გააკეთა ადამიანის გონებამ და ამას მოწმობს ევოლუციაც, ხო? ყველა ეპოქაში როგორიც არის ცნობიერება, ანუ მასების ცნობიერება ზუსტად ისეთია მათი ცხოვრება. პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი თუ კულტურა თუ მეცნიერება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიქრმა. ყველაფერს აკეთებს ფიქრი. აი, როდესაც ამ კონდენციამდე მივედი, რომ ეს ყველაფერი თურმე ყოფილა ფიქრი, აი აბსოლუტურად გარე სამყარო შეწყდა და წავედი შიგნით უკვე. საიდან მოდის ფიქრები? ფსიქოლოგია გეუბნება, რომ შენი ფიქრი მოდის არაცნობიერიდან. ყველა შენი ფიქრი მოდის არაცნობიერიდან. მაგრამ ეს ხო ცარიელი ტერმინებია. მოდი, აბა განმისაზღვრე ხა არაცნობიერი სად არის, ცნობიერი სად არის, ამას მე ხშირად მეკითხები. საიდან სად მიდის? ხო, ან ხშირად მეკითხებიან, როგორ ვიპოვო არაცნობიერი. ვერაფერს ვერ იპოვე. უბრალოდ ზიხარ, აი როგორ ხდება არაცნობიერის დანახვა? ხა მე გელაპარაკები, რაღაცა კარგ ხასიათზე და უცებ რაღაცა ტექსტს მეუბნები, ან მიხსენებ პიროვნებას და მე ხასიათი მიფუშდება. ოღონდ ვერ ხვდები, რატო უცებ უგრძნობ, რომ ენერგია გავიდა ჩემთან და ხალისი დაუკარგე საუბრის. ესეთი ცოტა მძინარე გონების ადამიანი მომენტალურად პროექციას აკეთებს მოსაუბრეში და ამბობს, რომ აი ეს ამან გამომაცალა, ანუ აი არასაინტერესო პიროვნება. აი ეს არის აბსურდი, ხვდები? მომენტალურად უნდა ჩახვიდე. აი ეს სწორედ რაღაც გიკარნახა არაცნობიერმა, ანუ თუ გვაინტერესებს რა არის არაცნობიერი, ეს ფიგურალურად ეს ნაწილია, რომელიც შემოიჭრა და შენ ხასიათი გაგიფუჭა. ოღონ შენ, ანუ ცნობიერება, აი გარტყმაში არ ხარ, რა მოგაწოდა ეგეთი და რატო გაგიფუჭდა ხასიათი. მერე დავიშლებით და უშოთ წავალ სახში და ესე ვცხოვრობ მე ბოლო 25 წელია და ვიწყებ ფიქრს. კონკრეტულად რა кейსი გამახსენა მე ამ ადამიანმა ჩემი წარსულიდან? რა ამბიციაზე მომხვდა, რა კომპლექსზე მომხვდა? თუ დაჟე არ ვიცი, რომ ეს კომპლექსია, მე ვიწყებ აღმოჩენას, იმიტომ რომ მე რო შენ არ მომწონხარ, ეს ჩემი პრობლემაა, ხვდები? მე რო შენ გაფასებ ლამაზი ხარ თუ უშნო, ეს ჩემი შეზღუდული ცნობიერებაა. მე რომ ვამბობ, რომ ქრისტიანი უფრო კაი ტიპია ვიდრე ბუდისტი, ეს ჩემი პრობლემაა. ეს ანუ ჩემი შეზღუდული ხედვა, ეს ჩემი ხაზებია. და ნებისმიერ სიტუაციაში შენ უნდა მიბრუნდე და დაინახო ეს ხაზები, თორე აი მაგრამ მე თუ ვამბობ, რომ სიტუაცია აი რაც ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ვიღაცა ძალადობს შენზე და ეს ძალადობაა სიტუაციაზე მაგ დროს სხვა არ არის ჩემში. ეგრეთ მოუდა, არა, მაგრამ უყურე რაღაცა ეს ჯობიას დროს არის? არა, ლევან, რითი მოვიზიდე მე ეს ძალადობა ჩემთან? აი ფსიქოლოგია ძალიან დიდი თავები ზუსტად მაგას ამბობენ და ის აღმოსავლეთის სულმაგას გეუბნება, რომ სამყარო როგორც ესეთი არ არსებობს, შენი პროექცია, შენი ზიდავ ძალადობასაც. რა ხა ამითი მოძალადეებსაც შეიძლება გავამართლოთ, მაგრამ ეს კარგი თუ მნიშვნელო არის. მოძალადეები ხდებიან თურმე იმათი ბრალი კი არ არის. ხო, ფსიქოლოგიას რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია არ დაჭდება. ფსიქოანალიზი წავა და ბუნებრივია გეთანხმები, რომ როცა ადამიანი მოძალადეა, იქ პრობლემაა, ტრავმებია, ეხა რა თუნდა მაგას საუბარი, როგორ შეიძლება ბედნიერი ადამიანი მოძალადე იყოს, ხო? მაგრამ ჩვენ რა სამყაროში ვიბადებით, ლევან? ეს ხო სამყარო არის? იმ წამიდან შენ რო აი, ნუ ჰაჰა, ბახში წახვედი, რაღაცა გახსოვს, ძალადობაზე, წინააღმდეგობაზე, დასჯაზე და მუდმივ აი ესეთ ომში შემოდიხარ. ეს არ არის ჯანმრთელი პლანეტა, ხვდები? ეს აშკარად არის ძალიან მატყუარა, ილუზორული პლანეტა, მაგრამ უფრო შორს უნდა წახვიდე, ხვდები? აი მე როგორ დავახციო თავი? ეს თუ მატრიცაა? მე ფაქტია, რომ ჩემმა ცნობიერებამ ამ მატრიცაში შემომიყვანა. ვიმსახურებდი და იმიტომ, ხვდები? ხა როგორი დიდი ტიპებიც არ უნდა ვიყო და ვილაპარაკო და რაღაცა ესეთი ნარატივი გქონდეს იდეალური, ჩვენ არავინ არ დავიბადებოდით აი ამ პროექციაში, ჩვენ რო ზუსტად შესაბამისი ქაოსური ესეთი ენერგიები არ გქონდეს. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეხლა უკვე სულ მაგას ვამბობ, რომ სწორედ იმიტომ დავიბადე აი აქ 90-იანებში, რომ აი ეს ქაოსი უნდა დამელაგებინა.
ეს გაორება თუ გაუთხება თუ რა ვიცი როგორ ვიყავი და მას მერე აი ამას ვალაგებ. ოღონ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ კიდე დავინახე ძალიან ერთი ხიფათი აქ და დღეს რა ხიფათსაც ვხედავ საქართველოში. დღეს ძალიან მოდური გახდა ეს აღმოსავლეთი, ეს რაღაცა მედიტაციები, ასტრალები და მე რო უყურებ ადამიანებს სინამდვილეში ის რომ ამბობს Steve Jobs-ი, თუ გინდა სამყარო შეცვალო, ლოგინი ჯერ საკუთარი ლოგინი დაალაგეოთ, რომელი ამბობს არ მახსოვს. აი ზუსტად მაგნიშოლობით საკუთარი ერთი ნაბიჯი არ გაუცნობიერებია ცხოვრებაში, მაგრამ ნუ აი კარგად შემოისმინა, ფილოსოფოსებს საუბრობს, ყველა ამას აკეთებს დღეს, ყველა მედიტაციებშია და ყველას დაჟე სურვილი აქვს რომ თვითონ იყოს გურუ და მიმდევრები გაიჩინოს, ხო? ეს ხიფათი აქ არის. იმიტომ რომ როგორც კი მშვიდდები, იცი რაღაცა აი ეს შენი შფოთვები რო ჩერდება, შენი დაკარგულობა რო ცოტა უკვე რაღაცა ნაცნობში შედიხარ, მე ხვდები რომ რაღაცა ჰარმონიული ხდები და უკვე იჯერებ რომ რაღაცას მიაღწია. უკვე იჯერებ, იმიტომ რომ შეხედე რომ იქ შენი მეგობრები, შენი ნაცნობები, ხალხი ისე ვიგდარჩა სადაც არის და შენ იჯერებ რომ შენ უკვე რაღაც ტიპი ხარ, მაგრამ სინამდვილეში ზუსტად იმხელივე იმაზე დიდი უფსკრული გაქვს უკან ვიდრე გამოიარე. ყოველი ნაბიჯი ჩათვალე რომ აი რაღაცა ბეწვის ხიძე დადიხარ. ერთი არასწორად გაცნობიერებულმა, ერთმა არასწორმა ამბიციამ შეიძლება ჩაგაგდოს ისევ აი იმ ქაოსში, რა ქაოსშიც ადამიანები ცხოვრობენ. და ჩემი დევიზია რომ მუდმივად გესმოდეს რას ფიქრობ, რას ამბობ, რას განიცდი. მე რო ადამიანი დავინახე და ვნახე რომ ძალიან ლამაზია და უცებ რაღაც მინდა რომ არ ვაღიარო მისი სილამაზე. ვсё, დავიჭირე რომ ამას ქვია შური, ხვდები? მე თუ ძალიან მაგარი მოაზროვნე ვნახე და უცებ რაღაცა არ მომეწონა რომ ჩემზე მაგარი, უკვე ამას ქვია შური, აი ყველაფერს თავის სახელი უნდა დაარქვა. და მუდმივად უნდა ხედავდე რომ შენ ხარ პატარა მეწრილმანე დაკუცმაცებული ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სამყაროში, სადაც ყველაფერს განაგებს ეგო, ამბიციები, ძალაუფლება და აი ესეთი ტიპის ავადმყოფური რაღაცა იდეები. სამწუხაროდ დავიჭირე ახლა რომ სიტყვაზე რაღაცა შეგძნება, რომელსაც მე დავარქვი შური. მე რა ვქნა? ეხა დარჩი ამ შურთან, ლევან. აი არ დაიწყო ხო? მეორე ნაბიჯი რა უნდა გააკეთო? არ დაიწყო საკუთარი თავის გამართლება, რომ მე კი არ მშურს ახლა ამისი. მე უბრალოდ აი ესეთი სულ მეცინება ხოლმე, კრიტიკოსები ესეთი პროფესიაც კი არსებობს და მგონი ვუდი ალენს აქ ნათქვამი, თუ არ მახსოვს ვის აქ ნათქვამი, კრიტიკოსები ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ რომ თვითონ რო ყოფილიყო პიკასო, როგორ დახატავდაო, აი ანუ თვითონ რო იცოდეს ხატვა, როგორ დახატავდა ამასო. აი ჩვენ მომენტალურად აქ შევდივართ და ვამბობთ რომ არა ეს შური კი არ არის. მე უბრალოდ ლოგიკურად ვაფასებ, ეხა მეც ხო გონება მაქვს და უბრალოდ ნუ აი არ მომწონს, მე ამას ჩვენ გემოვნება დავარქვით, ხვდები? აი დავრჩი. დარჩი. რა მოხდება მერე? ხო, დარჩი და აღიარე რომ თურმე მეც მაქვს ისეთი აი ძამ დაბალი თვისება, რაც საშინლად არ მომწონს სხვა ადამიანებში. და შემდეგი. შემდეგ შეეცადე აი ეს შური განავრცო და ყველაფერში დაინახო. უცებ წადი წარსულში და რაღაც кейსები გაიხსენე, აბა, შე რო იქ ნაწყენი დარჩი, შე რო იქ დაითრგუნე, ეს გარემომ გაიძულა თუ ამან. და შენ თუ აი ამას სრულად დაინახავ, რომ აი ეს უაზრო შედარება შენი თავის მუდმივად სხვასთან რა დონეზე უაზრობა, რა დონეზე გართმევს სიხარულს, გართმევს საკუთარ რაღაცა პატარა ბედნიერებას, შენი გონება ავტომატურად გადაეწყობა სხვა რელსებზე. ოღონდ ეს მომენტალურად არ მოხდება, ლევან. შენ იყავი ცნობიერი, მეორე შეიძლება იგივე გონება ძალიან უცნაური რამეა. მას ერთი შეხედვით უნდა რომ დაგეხმაროს ერთი ხელით, მეორე ხელით უნდა რომ აი ამ წყდიადიდან არ გაგიშვას, ხვდები? ამიტომ ვარ ჩვენ დუალური ტიპები. იმიტომ არის ეს სამყარო დუალური. აღიარე ყოველი кейსი, რომ ეს ნაგავი ჩემშიც ცხოვრობს. მეც ისეთივე ნაგავი ვარ და მე მას ხშირად ვეუბნები ჩემ თავს, როგორც ის ადამიანები, რომლებსაც მე ეკრანზე უყურებ, აი ეხლა რაღაცა Facebook-ზე რო ერთმანეთის ლანძღვა მიდის ხო, რაღაცა პირდაპირ ვიღაცა ცნობილი გამო როგორც ხდება ხო, გამოჩდება. მე ჩერდები, მე სამყარო წდება შენთან და მუდმივად ხარ ამ დაკვირვებაში და შენ თავს ეუბნები და მე ეს მქონდა
ეს ხედავ ვინ ხარ ვეუნები ჩემ თავს. ანუ განსჯა არ შემოიყვანო შენ თავში. მეორე უკიდურესობაში არ გადახვიდე რომ აუ ეს რა ტიპი ყოფილვარ და ესე თვითგვემარო აქ რელიგიებს, ხო იცი? ესეც მე უკიდურესობაა და ესეც შეცდომაა. იარე იმ შეგრძნებით რომ შენს პატარა ადამიანი ხარ და ამას როგორც კი მიხვდები რომ შენშიც ცხოვრობს ეს პატარა ადამიანი, დამიჯერე მეორე თხიდან შენ ამ პატარა ადამიანისგან უბრალოდ გული აგერევა და განთავისუფლდები. მაგრამ რატო ვერ თავისუფლდებიან ადამიანები ვერაფრისგან? იცი, სინამდვილეში თეორიულად რო ბევრი იციან, სინამდვილეში ვერავინ ვერ ხედავს ამას. იმიტომ რომ დაнахვას უნდა, იცი რა მშვიდი გონება. წამიგე, წამის 1000-ში დიდ აუდიტორიაში ზიხარ, ბევრი ხალხია, შენ საუბრობ და უცებ, აფიქსირებ ისეთ რაღაცას შენ თავში. მე ხო გჭირდება ამაზე ფოკუსი უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ტვინი მომენტალურად უარყოფს. ჩვენი არაცნობიერი რისგან შედგება? რას დაარქვა? რა დაარქვა? ფსიქოლოგიამ რას უწოდა, იცი, არაცნობიერი? ყველაფერს განდევნილს. ყველაფერს, აი ესეთი სირაქლემას პოზაში რო ხარ, განდევნილი სექსუალური ლტოლვა, განდევნილი სურვილი, განდევნილი, აი მაგალითად ვზივარ ეხა და უცებ აღმოვაჩინე რომ გოგო მიზის წინ და უცებ ვგრძნობ მის მიმართ სექსუალურ ლტოლვას. ფიგურალურად, მომენტალურად ამას ხო ჩვენი ზნეობა, მორალი, რაც არის საუკუნეები ყალიბდება, ამბობს რომ ეს არ შეიძლება, არ შეიძლება და მომენტალურად უარყავი. წავიდა ესეც არაცნობიერში, ხვდები? მომენტალურად დავინახე ადამიანი, ან მამაკაცი გამიჩნდა ამის მიმართ რაღაც, წავიდა. მომენტალურად ვიღაცაზე საშილად გაუბრაზდი, მაწყენინა, მაგრამ არც კი განვიხილე ეს кейსი, წავიდა არაცნობიერში. მე ეს დარჩენილი, ეს ტკივილები, ან ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორია კიდე სისუსტის თემა, ხვდები, რომ დაიჩაგრე ხმავე რა მოიღე, დაიჩაგრე ხმავე რა მოიღე, ბევრნი იყვნენ, ნუ რაღაცა დაქცინეს ხმავე რა მოიღე, ეს ყველაფერი გაუშვი კიდიას პრინციპით, მაგრამ მკიდია ჩემი აზრით ერთი ღმერთ შეუძლია თქვა, იმიტომ რომ ადამიანს არაფერი არ კიდია, ადამიანი არის მონა საკუთარი ამბიციის და საკუთარი სურვილების, ხვდები? აი ღმერთს რო კიდია სამყარო, ეთყობა კიდე, ხვდები? აბსოლუტურად თავისუფალი ნება აქვს ადამიანს, მიშვებულია და კისერიც გიმტრევია რა. აი შენი გონება, აი გზა, ან გამოიკვლევ შენ თავს, ან ნუ გამოიკვლევ, კი ბატონო, იარე გადავარდი, შენი არჩევანია. აი ამას ჭირდება უზარმაზარი ცნობიერება, რომ ესეთი დამოკიდებულება ქონდეს სამყაროსთან. და შესაბამისად, ყველა кейსი, ყველა დეტალი, რაც მე ჩემ თავში დამინახავს, თვეები ყოფილა ჩემთვის განხილვის თემა. რო აი ეს მე წავიდა წარსული, წავიდა თინეიჯერობას ისუსტე, მე გამოგაქ ეს ისუსტე და ამბობ რომ შენ ის კინო გეზიზღება, შენ თავზე ილაპარაკე რომ პროსტა სუსტი იყავი და ვერ შეძელი ხმის ამოღება. მოდი ჩემი თავი გავსაზრდო. ანუ მითუმეტეს კრიშნამურტიზეთობა ქონ არის საუბარი სადღაც კონტექსტში ბექგრაუნდზე, ანუ შეგვიძლია რომ შორტკატი გქონდეს საუბარში. ოკეი. მაინტერესებს ეს რაც ვინ არის ის მე, ვინც უნდა უყუროს აი ამ რაღაცას, როგორი ცუდი ვარ ან კარგი ვარ? ლევან, აი რა კარგი შეკითხვა დასვი. აი ძალიან კარგი შეკითხვა დასვი და რატო იცი? ამ თეორიებში ისე ვართ ჩაკარგულები ჩვენ, რომ ვიმეორებთ, ვიმეორებთ მე, იგი, ზე, რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში ვერავინ ვერ გაიგო რა არის. აი ხა მე რო საუბრობ, ეს ვარ ცნობიერი გონება, ხვდები? მაგრამ უყურელევან მე რო შენ ახლა გესაუბრები, რაღაცას ყვები ჩემ ცხოვრებაზე, ზოგადად ფსიქოლოგიაზე, პარალელურად ჩემში უკვე მუდმივად ჩართულია რაღაცა თითქოს დამკვირვებელი, რომელიც აქედან უყურებს ამ ყველაფერს და იმასაც კი ვაფიქსირებ, შენ რო ახლა გესაუბრები, სად მაქვს ცოტა ყალბი ნოტები, ყალბი იმ თვალსაზრისით, რომ ჯერ კიდე გაუცნობიერებლად რაღაცა ტლანქი ისევ არის ჩემში. აი ვინ არის ეს, ვერ გეტყვი, ეს არის შენი ცნობიერება, რომელიც ფიგურალურად არის გახლეჩილი. ანუ ამას მე რაღაცა სუპერვაიზერი, რაღაცა იდი რო უწოდა ფროიდმა, მაგრამ ეხა ტერმინები რას გვეუბნება. ეს თუ ვერ დაიჭირე შენ თავში, ვერ აგიხსნე ეს რა არის. იყო დრო, მოდი ესე წავყვე.
როცა მე ადამიანს ველაპარაკებოდი, სულ ვიკარგებოდი მასში, ხვდები? მე ამას ვეძახე მძინარე ნონას, წარსულის ნონას. აი, ხანდახან ვფიქრობ, რომ იმ გოგოსთან მე საერთოდ კი არაფერი მაქვს რეალურად, რა. მაგრამ ესე ვიყავი, ხო მახსოვს ეხლა, აი, დავშოთ ხუთნი ვიჯექი, თან გოგოები, ბიჭები, ვიღაცა ვიღაცის ეპრანჭები, ხო, უცებ და ელაპარაკებდი, აი, სრულად ვიკარგებოდი. აი, მერთმეოდა რაღაც და ნუ შეიძლება ძანჭკიანურად მესაუბრა, ციგზე მესაუბრა, მაგრამ აი, რაღაცა ჩემი პიროვნება არსად არისო. ეს იყო რაღაცა ზოგადი ცნობიერება. აი, დღეს სრულიად სხვა კონტექსტით მივდივარ ადამიანებთან. მაშინაც კი ადამიანს რო ვესაუბრები, უსმენ, დაწყებული ჩემთან რო ხალხი დადის ინდივიდუალურად, დამთავრებული ნებისმიერ ლექციაზე, მუდმივად გვერდიდან ვხედავ და ვაცნობიერებ რას ვამბობ, როგორ ვამბობ და ის ადამიანები ჩემს ენერგიებში ეგრევე აღარ შემოდიან, ხვდები? ადრე რომ მოვშორდებოდი და დავშორდებოდი ადამიანებს და წავიდოდი, თითქოს აი ვიკრიბებოდი, დაკარგული ვიყავი და სახში რომ მივიდოდი, რაღაცა დრო მჭირდებოდა, რომ ისევ მე გამხდარიყავი. აი ეხლა აი ამ ჩემი გარსიდან, აი არ ვიცი, რაღაც ტერმინები უნდა ვიხმარო, რომ გასაგები იყოს, ეხა ეს ჩემი გარსიც ალბათ რაღაც რთულია, მაგრამ აღარ გამოვდივარ, ხვდები? როგორ ჭკვიან მოსაუბრესაც არ უნდა ვუსმენდე. მუდმივ მედიტაციას. მუდმივ. და შენ გახსოვს კრიშნამურტი რას ეძახდა მედიტაციას და მისგან ვისწავლე ეს მე? კრიშნამურტს ერთხელ კითხეს, რა არის მედიტაციაო, ნუ რაღაცა სუნთქვები, პოზები და კრიშნამურტმა თქვა, მედიტაცია ეს არის მუდმივი დაკვირვება საკუთარ ფიქრებზე. იმიტომ რომ შენი ბედნიერების და შენი უბედურების სათავე არის შენი ფიქრები. არ არის ფიქრები, არ არის არაფერი, არ არის შუქჩრდილი, არ არის დუალიზმი. და უპანაშიდებში თუ საწერი, აღარ ვიცი, იმდენი რამეს ვკითხულობ უკვე, რომ ესეთი რაღაც წერია: თავიდან იყო ერთი, არ იყო შიში. გაჩნდა მეორე, გაჩნდა შიში. გახლეჩო ანუ ადამიანის, ხო? მაგრამ ეს გახლეჩვა ხდება შინაგანად, ფსიქიკური პროცესია. ამიტომ ამბობს ფსიქოლოგია, რომ ადამიანი თავიდან ბოლომდე ფსიქიკური ეგზისტენციაა. ანუ თუ შენ ცნობიერად რაღაცა ფსიქიკურად ვერ განიცადე, შენთვის ის არ არსებობს. ამიტომ ამბობს, აი დაუშვათ ბუდიზმი, რომ მხოლოდ ის არსებობს, ყველაფერი არის შენი პროექცია, ხვდები? ანუ ეხლა სადღაც ზიმბაბვეში ან ნორვეგიაში რო ადამიანი ქუჩაში ვიღაცას ეჩხუბება, ჩემთვის და შენთვის ეს кейსი არ იარსებებს არასოდეს. ჩვენს ცხოვრებაში არსებობს მხოლოდ ის, რასაც ჩვენ განვიცდით. ხვდები? ამიტომ აი ამ ბედკრული ქვეყნის შვილები, იმიტომ ვართ ესეთი ტრავმირებულები ყველანი, რომ აი ბავშვობიდან აი სამყარო ხო ქაოსურია, მაგრამ აი საქართველოს როგორც დაბალი განვითარების და ცნობიერების ქვეყანა და რაც უფრო ტრადიციულია ქვეყანა, ის რა თქმა უნდა უფრო დაბალ ცნობიერებაშია, იმიტომ რომ მაღალი ცნობიერება ეს არის საზღვრების გახსნა, დაბალი ცნობიერება არის ნაცნობში ჩაჭიდება. ნაცნობი რა არის? შენი სწავლა, შენი კულტურა, შენი რელიგია, შენი სახლი, შენი ეზო, შენი თბილი რაღაცა პლედი სახლში, ხო, შენი აივანი, ყავა, ეს ყველაფერი ხო ნაცნობია, რა გასწავლეს, რითი გაგზარდეს, შენი ტვინი რითია. ჩვენ ხო გამპირობებული გონება გვაქვს. ეხა ვინმე თუ დადებს თავს, რომ ის არის თავისუფალი, მე მას ვეტყვი, რომ შენ გძინავს უბრალოდ, იმიტომ რომ ადამიანი ეს არის გამპირობებული გონება. გამპირობებული რითი? დაწყებული აი თვეების ასაკში, რომ ხშიოდა, იტირე, იმიტომ რომ დღეს ამბობს კვლევები, რომ ეს ყველაფერი არსად არ მიდის, სწორედ არაცნობი ეს. არ არის შესაძლებელი გამპირობებულობისგან გამთავისუფლება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მედიტაცია ეგ არის. აი შენ თუ დაინახავ მაგალითად, აი ძალიან ორი кейსი ავიღოთ, გინდა რელიგიის და ნაციონალიზმის. მე შეიძლება გადავიტანოთ ყველაფერზე. შენ თუ მიხვდები მაგალითად, რომ დაუშვათ გინდა ღმერთი, ხა ამის საწინააღმდეგო არაფერი მაქვს და ვერც შეხვალ, ყოველას თავის გზა აქვს, ხო? ადამიანს ჭირდება რაღაცა დიადი, რომელსაც ჩაეჭიდება ამ ქაოსურ სამყაროში. მაგრამ ეს ღმერთი არის რაღაც ძალიან ინტიმური, ხო? შენში ვიღაცა სინდის ეძახის, მე არაცნობიერს ვეძახი ამას, რა მნიშვნელობა აქვს, ხო, ვინას ეძახის? მაგრამ შენ თუ კარგად დააკვირდები, მიხვდები, რომ რელიგიებმა, ორგანიზებულმა რელიგიებმა, ანუ ტიპებმა, რომლებმაც ჩვენაირმა ადამიანებმა, ოცდამერთე საუკუნეში ჩვენ ჩამოყალიბებული საუკუნოვანი რელიგიები გვაქვს, ხო? მაგრამ უყურე ხა ამისგან განთავისუფლება როგორ ხდება?
ქრისტე ვარ, ან ქრისტიანი, ან მუსლიმანი, რა მნიშვნელობა აქვს. მაგრამ რა წამს მე დავინახავ, რომ რელიგიები ეს არის დაყოფა, ეს არის დაპირისპირება უფრო, ეს არის შეზღუდვა, ეს არის წესში მოქცევა, აი ამ საოცარი გონების და ადამიანს აქვს საოცარი გონება, ანუ რას ვამბობ, გონება თავისთავად უკვე საოცარია, იმიტომ რომ გონებამ შექმნა ყველაფერი, რასაც ჩვენ უყურებთ ამ სამყაროში და კოსმოსში რო უნდა გაჭრა, ეხლა ეგეც გონებაა ხო, მე თანხმები არა, აი ის ტექნიკური პროგრესიც გონებაა და ხელოვნებას და ყველაფერი, ხო? და ეს კიდე შეზღუდულია, ხო? რაღაცა უსასრულოდ დიდი მასშტაბია. შენ ამბობ, თულმე, თულ ჩემო, ბოდიში შენ ვთქვი. ხო შეიძლება ის? შენ ამბობ, რა? რაღაცა ძალიან ისე. შენ ამბობ, ძალიან ისე, ხო? შენ ამბობ, ტრანსფერ, რომ თულმე შევხედე, რომ რაღაცა მხლიჩავს. ხო. ტვინი უარს იტყვის. და გაპირისპირებს. ხო, ოღონდ მაგრამ მე არ ხედავ რომ მხლიჩავს. არ ხედავ. ხო, თუ დავინახე უარს იტყვის. აი, ეგ არის, ლევა. როგორც თუ ცეცხლში ხელი შევყავი, დამწვას მეორე დიდ ხელში ხელი რომ შევყო, არაფერი არ უჭირდება რომ ვქნა ამისთვის. თავად ვიცივს, ანუ რა ვქნა რომ ცეცხლში ხელი არ შევყო. რომ შევყავი, დამწვა და გამოწიე. თუ შევხედე რომ რაღაცა მხლეჩს მანაწევრებს და ნაწილებს, ამას ამბობ. შენ იმაზე უარს ეთქვე. მაგრამ რადგან უარი არ ამაკნა, თქო მე, ესე იგი არ დამინახავს. რა თქმა უნდა, ეხა უყურე. მე უნდა დაფიქრდე აუცილებლად, რა არის ღმერთი, რას ვეძებ? აი, რატო ვეძებ ღმერთს? მოდი დავიწყოთ აქედან, რა. იმიტომ რომ დედაჩემმა მითხრა და ვიღაცა, არა, ვეძებ იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენ შიგნით რაღაც გვაკლია. სიყვარულს რატო ვეძებთ? იმიტომ რომ რაღაც გვაკლია შიგნით. ციგნებს რატომ ვკითხულობთ? რაღაცით შევსება გვინდა. ნარკოტიკისგან რატომ მივდივართ? რაღაც სიცარიელე გვაქვს, ხო? უნდა ვიშრომოთ, უნდა დავკავდეთ, რომ აი ეს სიცარიელე შევავსოთ. ზუსტად იგივეა ღმერთი. მაშასადამე თუ მე ღმერთი ჩემთვის არის სისავსე, ჰარმონია და სიყვარული, როგორ შეიძლება გახლეჩვასთან მას რამე კავშირი ქონდეს? როგორ შეიძლება მე მუსლიმანთან დავდგე და დავამტკიცო, რომ ჩემი ღმერთია ჭეშმარიტი და ვიომო ღმერთის გამო? როგორ შეიძლება მე ღმერთი მოვაქციო წესებში? ოთხშაბათ შევჭამო თუ პარასკევს დავლიო? ეს საინტერესო დეტალი, რაც დავიჭირე, იყო ესეთი, რომ რაც არ უნდა მიგეჩნდეს ღმერთი, რასაცაცილო. რაც უნდა მიგეჩნდეს ღმერთი, თუ კი იმას შეეცდები, რომ შენში პატარა სისავსე ამოავსოს, ესე იგი, შენში თუ არის რამე სისავსე ამოსავსები, ის არის პატარა. ესე იგი, ჯერ შენ ხო პატარა ხარ და ის კიდე უფრო პატარაა შენში, რაც სისავსე ამოსავსები. არა, ლევან, ის უსასრულოა. არა, ნუ რაც სისავსე ამოსავსები. რაც შენ გონია, რომ სისავსე. ხო, რაც შენ გონია, რომ სისავსე ამოსავსები, იმის ამოსავსებად ხან შეიძლება წახვიდე ჯიმში ვარჯიშო, ხან შეიძლება წახვიდე ნარკოტიკი, ხან შეიძლება ერთ-ერთი ამის შემავსებელი გაერთო კლუბში და ერთ-ერთი რაღაც ერთ-ერთი ღმერთით შეავსო. კი ბატონო. ამხელა რაღაცა ამაში როგორ უნდა ჩატიო? ამასა. აი ზუსტად. მეორე, კარგად უნდა გაიაზრო თუ მესამეზე ვართ, ისე რელიგიას უბრუნდება. აა, მაგრამ ორიბე. შეიძლება კი ღმერთი მოაქციო რაიმე ჩარჩოში? აი, დაამტკიცო, რომ შენიცი ჭეშმარიტება. ანუ ეს რაღაცა მიღმიერი, აღუწერელი კაცმა რო არის ის რა არის, რა საერთოდ რა მასშტაბის ენერგიასთან გვაქვს საქმე? შემოიყვანო. იცი რა არის? არის შენი გაგძელება თუ არა? შენი ლოგიკა მაინც გძელდება. ხან შენი ლოგიკა, შენი ლოგიკა მაინც გძელდება იმ ადგილას, რომც არ იყოს. ხო, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხო ეს ღმერთი შენ ხდები თვითონ. აი იდეაში ეს სისავსე რო ამოავსებ, ეს ვიღაცა სხვა ტიპი ხო არ ხარ? ისევ შენ ხარ, ხო? ალბათ ამას ეძახიან განღმრთობა და განსხივოსნება ტერმინებს, ხდები? მე არ მიყვარს, აი კაკრას ამ თემებს არ ვეხები, იმიტომ რომ მე არ მემიღწევი ამ მდგომარეობისთვის და რომ მეკითხებიან რა არის განსხივოსნება, მე ვარ ვიცი. მე ვიცი, ქაოსისგან გამოვედი, ბევრი რაღაცისგან გამოვედი, ბევრი იდენტობი, იდენტობები. მაგრამ ვაპატიე, ესეთი რამე რო იყოს, ძალიან მომწონს, რაც დასაუბრო და გავყვეთ ბოლომდე სიგნალში, ის შევიდეს შიგნით. აი, მაგრამ წარმოიდგინე ესეთი რაღაც არის, რომ დაუშვათ აი ეს ქაოსიდან გამოსვლა, რომელიც აღწერე რა, ეგ არის გასხივოსნება. და აქ მოდის ვიღაც კაცი და გეკითხება, რა არის გასხივოსნება?
და ეუბნები რომ არ ვიცი რა არის გასხევა, ნუ იმიტომ რომ მე არ განმიცდია, მაგრამ აი მე რა განმიცდია, ის გისმენს, შენ რაც განგიცდია, ეგ კარგი, მაგრამ მე გასხიოსნება მინდა და შენ რაც განგიცდია, ის აღარ აინტერესებს. თუ კი გასხიოსნება არის ეგ, რაც შენ გაგიცდია, მაგ შემთხვევაში პროსტო დაკარგულია ეს კაცი დაძდევს და შენც დაძდევ რაღაც გასხიოსნებას და რაც განგიცდია უარი გაქნა თქო. ხო და ამიტომ არის უდიდესი სისულელეს დიო განსხიოსნებას, მიზნად დაისახო განსხიოსნება, ეს არის იგივე მიზნად დაისახო გახდე კარგი ქრისტიანი, ჩემი აზრით, მეტი არაფერი. ან დაეწიო ცისარტყელას. დაეწიო ცისარტყელას, იმიტომ რომ მე სულ მახსენდება სასტარტო პერიოდი, მე სულ საუბრობ ჩემთან. მაგრამ ქაოსიდან რო გამოხვედი ის რო ხელმისაწვდომია. აი ეს უკვე ჩემთვის იმ ხელა. მაგრამ თუ მე ადამიანს უთხარი რომ ქაოსიდან მე გამოვედი და აი ეს რაღაცა ცისა ეს მაინც ცისარტყელას გაეკიდება და ქაოსიდან გამოსვლას არ დააფასებს, არა? ლევან, ეს მისი არჩევანია. მე თქვენთან ერთად ხო ვცდილო გავიგო რა იქნებოდა სწორი. მესმის, მაგრამ ეს უკვე მისი არჩევანია. შენ არიფიქრო რომ შენ თუ განსხივოსნები ვინმე სამით გადაარჩენ? ეს გამორიცხული, ამ ჩვენ თავს გადაარჩენ. მე რანერად გავსხევოსნები, მე მაქსიმუმ შემიძლია ვთქვა, რომ გასხევოსნება, რასაც შენ ეძახი, არის ქაოსიდან გამოსვლა. ამიტომ სავარაუდოდ ჩვენ რაზეც უნდა ვილაპარაკოთ და რაზეც უნდა ვიფიქროთ, ეს არის ჩვენი პრობლემები, ხვდები და სადამდე მიგვიყვანს, ანუ ჩვენ უნდა ასე დაცარიელების პრინციპით ვიცხოვროთ რა. ანუ ის კი არა ნახე რა მაგარი ტიპი ვარ. არა, რა დამრჩა ეხა სიბნელე? ჩემთვის ყველაფერი სიბნელია, რასაც პატარა ადამიანობამდე დავყავარ. ჩემთვის ყველა გაურკვეველი ფიქრი, რომელიც მე შემომეჭრება, უცებ დილით ყავას რომ ვსვავ და რაღაცა მირებს, უკვე წვდიადია, რომელზეც აუცილებლად უნდა ვიფიქრო. იმიტომ რომ ის ფიქრი შემთხვევით ჩიტის ჭიკჭიკი ვითუსმენ მაგას. ხო, მაგრამ მე მაინტერესებს რატო შემოდ, არც უნდა გაექცე. რატომ შემოდის, ანუ რა დამრჩა კიდე დასანახი და ძალიან ბევრი რამ ხდები. ამიტომ იმაზე ფიქრი რომ აი როგორ ვიაროთ განსხივოსნებისკენ, ისეთივე სისულელია, როგორც დაუშვათ რელიგიებისკენ სვლა. ხო და თუ აი ხა რო თუ აქ ესინქრონში ვართ მერე? ხო, რაზე დავიწყე ჩვენ საუბარი, როგორ გამთავისუფლდეთ გამპირობებისაგან? ეს ერთი კონკრეტული იდენტობა. ასე თუ დაინახავ ყველაფერს, მაგალითად ნაციონალური იდენტობა. ხლეჩს. შენ თუ წვავს, აღარ მინდა. რა თქმა უნდა, წვავს და ბოლო-ბოლო გესმის, რომ ადამიანი ხარ და ზუსტად შენაირია ფრანგიც, ჩინელიც, რაღაცა იაპონელიც და ანუ რა ხდება, რატომ შემოსაზღვრე ეს რაღაც მიწა და გადაწყვიტე რომ შენია და მე ხლავ მე იომე და გაიხსენე ისტორია რა არის? ხო ისტორია არის ომები რაღაცა ნაციონალიზმის სახელით, ღმერთის სახელით და ათასი სისულელის სახელით. სიო დაინახე, განთავისუფლდე და ამიტომ არის ფსიქოლოგია რას გეუბნება? ვერ ვხედავთ. და ფსიქოლოგია გეუბნება რომ გინდა წადი გააკეთე. იგრძენი, შენ თვითონ ნახე, გზა ხვდები? შენ ჩემს ნალაპარაკებს, ნუ გაიმეორებ. შენ წადი, აბა, მე გეუბნები რომ ხრამია, მაგრამ იქნება არ არის ხრამი. გადახტი რა. ნახტომი აი ამ რაღაცა სიბნელეში არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი ნახტომი. ნახტომი უცნობში. ეხლა როცა გზას ხედავ და მოასფალტებულია, ძალიან მაგარია იქ სიარული, მაგრამ წადი აბა უსიერთყეში შედი და გაიარე. აი ჰარუკი მურაკამის გმირები ჭაში რო ჩადიან და ახურავენ ამ ჭამს, ეს ხო არაცნობიერში ჩასვლის სიმბოლოა და აი ამ რაღაცა საშინელ უფსკრულთან დგები და შენ ყველა შენი ურჩხული უნდა დაინახო. ან დაინახავ შენ ურჩხულს, ან გადაკლაპავს ეგ ურჩხული და შენ მთელი ცხოვრება იძახებ, რომ შენ კი კაი ტიპი ხარ, მაგრამ აი მეზობელი არ გივარგა, პარტნიორი არ გივარგა, მეფე არ გივარგა, პრეზიდენტი, მეზობელი და რა ვიცი, ლიდერი და ან კომუნისტებს დააბრალებ, ან ლიბერალებს. ეს ხო მაგონებინებს, რომ მე რო შევალ ჩემს ქვეცნობიერში ქაოსიდან გამოსვლას რო დავიწყებ, ან გასხივოსნებას, ან განხრთობას რო დავიწყებ, ამ პერიოდში გამეჩითებიან ვიღაც ურჩხულები, მოლოდინი მექნება, რომ გამეჩითებიან ვიღაც ურჩხულები და აუ, ეხა მაგათ ეჭიდავე და რაში გჭირდება ეს ობრაზი? სინამდვილეში ხო ეს ესე არ არის? არანაირი უფსკრული არ არის, არანაირი ჩასახტომი არ არის, ეს
მანამ არის უფსკრული და ჩასახტომი, სანამ შენ გგონია რომ უფსკრული და ჩასახტომია და სანამ შენ გგონია რომ აბა რა რომელი უფსკრულია. აი მაგასაც ძალიან ჩიხში შეყავს ადამიანი ხდები და ადამიანი იჯერებს რომ მას გზა არ აქვს გასავლელი. აი ძალიან მარტივი წეღან რაც ვთქვი. აა ეგეც მაგარია ხო. უკვე უფსკრულია ლევან. სხვისი მიუღებლობა უკვე უფსკრულია. აი დაუშვათ უკვე ის არის. დაუშვათ აი გაბრაზე აი დაუშვათ შურს რა. აჰა. დაუშვათ შურს და აი რაღაცა და აი მუცელში გძნობ რომ შურს და ეხა გავიჩიტე მე გვერდიდან და ვიძახი შურს აღმოვაჩინე რომ შურს და არსად არ გავრბივარ ურჩები ამ ფაქტთან რომ შურს გაქცევის მიზეზი არის რომ ერთხელ მითხრეს რომ თუ შურთან დავრჩებოდი იქ იქნებოდა ურჩხული და ეს შური ან გადამყლაპავდა და ან გადაურჩებოდი და ამის გამო მოდი რა არ გავჩერდები. არა, მე მგონი ურჩხულის კონტექსტი არასწორად გამიგე შენ მე ახლა და მაგიტო მასე აკეთებას აკეთე. ხო, აბა რაში აი გეტყვი ურჩხულს რას ვეძახი? შენ თავში დაინახე მთელი ეს ხაზები. აი გამპირობებული ხაზებს ვეძახი ურჩხულს. ეგ არის ურჩხული, შენი წვდიადი. დაინახე ყველა შენი გამპირობებულობა. რა, ესე იგი, ესე ვიტყოდი. დავინახე ჩემი განპირობებული ხაზები. კი. მაგრამ საერთოდ არ დავარქვი ურჩხული. იმიტომ რომ არა, მაგრამ მე თუ სიტყვაზე ვისმენ ვიღაცა მეუბნება რომ ამას რომ დაინახავ და ეს ურჩხულია, მე შინია და არ დავინახავ. კი ბატონო, ეხა ტერმინებია, ხდები მეტი არაფერი. მე ხო არასწორად იქნებ თქვენ, იქნებ მე რა, რამე გამოტოვებული მაგ და იქ მართლა არის ურჩხული, ხო, მართლა ხო არის. ურჩხულს მე ამას რატო ვეძახი გეტყვი? სინამდვილეში ესე მარტივი არ არის განთავისუფლება. სინამდვილეში თითო ჩამოყალიბებულ სტერეოტიპს იმდენი ხანი ებრძვი ადამიანი და ეს სტერეოტიპი სამაგეროდ ცხოვრებას გიმწარებს, ხვდები? აი შე რო ამიტომ ვეძახი ურჩხულს, რომ სინამდვილეში ურჩხულები კი არ დავამარცხე მე, მაგრამ ყველა ჩემი ვნება, რასაც მე მოვერია და ვნებას ვეძახი. აი მაგალითად ლევან, მუდმივ კონკურენციაში რო ხარ, რო აი ბაზარში, ნუ რაც არის ხო, თანამედროვე ბაზარი, რო მუდმივად იყო მოთხოვნადი, ეს დამღლელი არ არის? ეს ხო შენ რობოტად გაქცევს რეალურად და ან მოდის ბიზნესი რა არის ხო, რაღაცა მოიფიქრო, არ ჩამორჩე, კინოში რაღაც გააკეთოთ, მუსიკაში სიახლე შემოიტანოთ, თორე სმენად ახლა ჩვენ შორისაც, ჩვენ რო საუბრობთ ახლა ჩვენ შორისაც, თუ ჩვენ პრაქტიკაზე ვსაუბრობთ და არა თეორიულად ვაბარებთ, ჩვენ შორისაც ახლა შეგვიძლია მუცელში ვიგრძნოთ კონკურენცია. ისაც თქვენ ბაზარზე აღწერეთ. ანუ ჩვენს დიალოგში მიდის ერთგვარი, ანუ ავა ამაზე სადავართ, ავა ამ, ანუ კონკურენცია ხმლის ხო არ ურტყავთ ამას? შეგვიძლია ეგ ვიგრძნოთ და გავწიოთ ახლა შეგვიძლია და ვისაუბროთ, შესაძლებელია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ საუბარში უფრო კონკურენცია არ იქნება, ძიება კონკურენციაში ვიგულისხმოთ. თქვენ ხო სიტყვა კონკურენციით მე 5-6 რამე ჩამოთვალეთ, რაც აღწერეთ და ნუ უბრალოდ placeholder-ად ხმარობ. წეღან თქვენ რაც აღწერეთ რა, რომ ბაზარზე ვართ და ჩვენი ცხოვრება და რაც აქაც არის. კი ბატონო, კი ბატონო. მაინდამაინც პირობითი სიტყვა ვიხმარე, რაც თქვენ. კი ბატონო. ეგ როგორ უნდა გავწიოთ? რეალურად რა ვქნათ? აი როგორ შეიძლება? აი უბრალოდ ბუნებრივად უნდა იყოს რა და შენ როგორც დაიკავებ ადგილს, ეგ არის შენი ადგილი რა. მიხდი, ანუ მე ხა აქ მოვედი. როგორ უნდა ვენდოთ სრულად ბოლომდე ერთმანეთს? აი ნახეთ, მე ვხდები რო თქვენ შენ არის ხო? როგორც კომფორტულად იტყვის პირი, ისე იყოს რა. მოგეთ, მე ხა ვგრძნობ რომ ანუ ვესაუბრები ადამიანს, რომელიც მეუბნება რომ შური ვიგძნო და ვიცი ეს ეს არა მარტო შური, ამბარტავნება ისე ხო? ყველა გზო, მთელი ჩემი განპირობებულობა შემიძლია თუ არა ამ წამს ამ ოთახში თქვენ რომ გიყურებთ, ეხლა ვიგძნო. განა შური, განა ეს მთელი განპირობებულობა რო ავიღო და ვიგძნო და თქვენც რო იგძნოთ და გავწიოთ. და დავრჩეთ. შემიძლია? მთელი განპირობებულობა ავიღოთ, გავწიოთ. შენ ესე მარტივია მაგის აღება და გავწიოთ. არ ვამბო მარტივ, კითხვა არის. ნეტა ეს შესაძლებელია? აი ჩვენ შორის მაინც რომელაც ჯერ ესე იგი მოდი ეხლა რა უნდა გქცეთ, უნდა გამოგცეთ საუბარი.
რეგონი თუ არ პიროვნებულობას გავწევ, სალაპარაკო აღარ გვჭირდება. ხო, რაღაცა მომენტში ხდები, რომ სალაპარაკო ალბათ ბევრიც არაფერია რეალურად რა. თუ განპირობებულობა გაწეულია, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? არაფერზე. რამდენი ხანი დავწერ? მაგრამ რო არ არის ლევანი? ვიძებ 1 საათი ჩვენ. რო არ არის განპირობებულობა გაწეულია, ჩვენ ხომ მაგიდან საუბრობ. იმიტომაც გვიგზელდება, აი, ვერ ჩუმდე. პრაქტიკულად ალბათ განპირობებულობა მაშინ როგორც გონია რომ ერთნაირად ხედავ, თელი განპირობებული, განაშური. ყველაფერი ერთად გავწერ. მაგრამ ლევან, შენ აქ მაყურებელი ყავს კიდე, ხდები, რომელსაც აინტერესებს შენი საუბარი. აი შენ მე და შენ რო კერძო საუბარი გქონდეს, ეხლა და არავინ არ გვისმენდეს და ჩვენ შეიძლება გავჩომებულიყავით ნებისმიერ დროს, რომ გვეთქვა, რომ ხო, კაი, აბა. მაგრამ არა, არ ფიქრობთ, რომ არის თუ კი ერთნაირად გვესმის ეხლა, მაქსიმალურად თუ გაწეული გვა განპირობებულობები და ერთნაირად გვესმის ერთმანეთის პრინციპში მაყურებელს დასკვნას ვაძლევთ იმ აზრით, რომ გავჩუნდებოდით. მე გვენ ძალიან დიდი დილემის წინაშე დააყენებ მაყურებელს. შენ კარგად არ გაკი და შეფასებული ადამიანების ცნობიერება, ლევან. რატო? ანუ ძნელია. ძალიან რთულია. შენ წეღან თქვი კრიშნამურძე, რომ ძალიან რთულია მისი გაგებაო. ძალიან რთულია ესეთი საუბრების გაგება. აი, რომ არ ესაუბრა ამდენი კრიშნამურც მაგალითად, ხო? პირადად მე გამიჭირდებოდა. ანუ დედამიწაზე ერთი ადამიანი მაინც თუ ვარსებობ, ვისთვისაც ის საუბრობდა, კარგია რომ საუბრობდა, ხვდები? ეგ წინადადება რო თქვით ეხლა, წარმოიდგინეთ, აბა ვისთვის საუბრობდა სხვა? ხო. და ესე ვსაუბრობთ მე და შენ ცეკვა. რატო არის ეხლა ეს ძნელი გასაგები? არა, ძნელი გასაგებია ის, რასაც საუბრობს, იმიტომ რომ შენ გესმის მისი სიტყვები. მაგრამ მეორეთ რო უსმენ, მე ხვდები რომ თურმე გაგება არა. ჩვენი პერფორმანსი, რომელშიც აღწერეთ განპირობებულობა, თქვენ მანამდე აღწერეთ, როგორ შეგვიძლია ვიგრძნოთ ის. ლევან, აი არასწორად შემოგაქ ეგ საუბარში, ხვდები? აი აქ ეგ არაფერ შუაშია. არ არის. ჩვენ აქ ისედაც ხომ არ ვკამათობთ რელიგიაზე, ხომ არ ვკამათობთ საერთოდ რაიმე თემაზე, ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ იმაზე, როგორ თავისუფლდება გონება. მაგრამ განპირობებულობა არ არის. მე ვიძახი პრაქტიკაში ვქნათ, თეორიულად კი არ ვილაპარაკოთ. ეხლა შეგვიძლია რომ პრაქტიკაში გავითავისუფლოთ? არ ვიცი, შეგიძლია? მეც არ ვიცი, გეკითხე. ხო, ეს ძალიან რთულია, ხვდები? წამები გავთავისუფლდით. წამები იყო ჩვენ შორის. ეგრე მგონია. ჯერ ის წინადადება რომ მე პლატონი ვისთვის ლაპარაკობდა? ადამიანებს არა, თუ შენ მოусმინე და გაიგე, იმან შენ არ გითხრა? ხო, რა თქმა უნდა. კაი, გავალაითოთ მაშინ ეს სადავად. მოდი განპირობებულობა აღწეროთ სინამდვილეში რას გულისხმობთ. აი მართლა, რა არის განპირობებულობა? ლევან, განპირობებულობა არის ყველაფერი ის, რაც ჩაჯდა შენს გონებაში შენი დაბადების მომენტიდან. აი დაუშვათ ამ წამს ხო ეხაც ხდება ეგ? განვიპირობები ხო ამ წამსაც? ხო, თუ გონება ვერ ფილტრავს, განპირობება სულ ხდება. შე რო პოლიტიკურ ток-შოუს უყურებ, თუ შენ იქ გაფილტრო არ შეგიძლია და დამკვირვებლის პოზიცია არ გაქვს, შენ მომენტალურად მხარე ხარ. ხო, ანუ პრინციპში გამოდის, რომ შეგვიძლია ჩვენ განპირობებულობაც, გარდა იმისა, რომ ერთი ძველი განპირობებულობა ჩავხსნათ, ამბობთ ესეთ რაღაცას, რომ მე რომ გისმენთ ეხლა, ამ წავს პოტენციური განპირობებულობები იქნება ჩემში, მაგრამ მე შემიძლია გავიწიო მისგან და აღარ შევიქმნას. რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს. შენ დაუშვათ, მე შენ ეხლა რაღაცას გიყვები, რაღაცას გიხსნი, ან როგორც ფსიქოლოგი. შენ მე უნდა მისმენდე როგორც დამკვირვებელი, მე ეს ყველაფერი პრაქტიკაში გადაიტანო შენთან, დაინახო შენში და ყველაფერი გაუშვა. მომენტალურად დაივიწყო ჩემი ნალაპარაკები. აი მოსაუბრე ყოველთვის უნდა გაწიო გვერდზე, ყველა ლექციაში. მაგიტომ არის რომ მოსაუბრეს არანაირი აზრი არ აქვს, ხვდები? მაშინაც თუ მე შენ ჩემს გამოსტილებას გიყვები, ეს მხოლოდ ჩემი გამოსტილებაა. შენ შეგიძლია ჩემი გამოსტილებიდან რაც გინდა აიღო, მოარგო უცებ შენს ფსიქიკას, თუ ეს გზა შენთვის მისაღებია, შენ გადათარგმნე შენებურად, თუ არა და მომენტალურად ნაგავი გაუშვი.
მოიშორე, ნაგავია მთელი ის ინფორმაცია, თუნდაც დიდი მწერლის წიგნებიდან რო შემოდის. ყველაფერი ნაგავია, მაგრამ ჩვენ ხო შეგვიძლია აი ნაგვათ არ დარჩეს ეს ჩვენს გონებაში და არ ამოიკაცოს. ზუსტად პირიქით როგორც სწავლება დარჩეს, აი ჩემთვის მაგალითად ქრისტეს ცხოვრების რაღაცა დეტალები არის სწავლება და ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა ეს მართლა მოხდა თუ არ მოხდა და ეხა რატოა სწავლება. როცა რაღაც დილემის წინაშე ვდგავარ, როგორი არჩევანი გავაკეთო, რა ჯობია რა ვქნა, მომენტალურად რაღაცას ვიხსენებ კონკრეტული რაღაც სწავლებიდან და ვფიქრობ, რომ ეს ვარიანტი ყოფილა. ეხა მომერგება მე ეს ვარიანტი, იგივე, თუ მომერგო, მომერგო, არ მომერგო და წავიდა რა, всё, გავიდა უბრალოდ რა. მაგრამ ძირითადად განპირობ ეგ უნდა ქნა, მაგრამ განპირობებულობა პირიქით შეება, არ მომერგება, არა რჩება. ყველაფერი რჩება ჩვენში. პირველ კლასში რო შენ მასწავლებელი გასწავლე და დარჩა, ქუჩის ბიჭებმა რო რაღაცა გითხრეს, რომ ეს წესია დარჩა, ფილოსოფოსი დარჩა, პლატონი დარჩა, კრიშნამურტი, მამრდაშვილი დარჩა და всё. აღარ შეუძლია გონებას მეტი, მე არის ადამიანი ცუდად და არ გინახავს მაგარი ინტელექტუალები, ძალიან დეპრესიულები, ძალიან დარღვეული ფსიქიკი, ძალიან გაბოროტებულები, რამდენიც გინდა იმდენი მინა. და ანუ უკვე ამ მინდან რომ განპირობებულობიდან რომ წავიდეთ აი სიტყვაზე, რა უნდა ქნან თერაპიული კუთხით, რა აი არ შემიძლია ხა ჩვენ რო წევენ განპირობებულ გავწის ერთი ორი წუთი რაც ქონდა, იქ აი ვერ მოყვები, მაგრამ რა გავაკეთო, აი ხვალდილიდან როგორ დავიწყო ცხოვრება, რომ ხვალდილიდან არა, აი ამღამ როგორ დაწვები, ღამე არის ყველაზე კაი მომენტი, შეეული რომ მოდუნებული, არაფერი გაწუხებს, შეგიძლია დაიწყო ყველა შენი. ჩვენ ხო ვართ ესეთი ადამიანები, ჩემი პრინციპი, ჩემი შეხედველობა, ჩემი მსოფხედველობა, ჩემი განათლება, ჩვენ ხო ამით თავი მოგვაქვს რეალურად, არა? შეგიძლია დაინახო ყველა შაბლონი რითიც ხარ შენ აწყობილი, რასაც ქვია ლევანი. აი ყველა შაბლონი დაინახე. მაგალითად, შენ გაქვს შენი აზრი სექსუალურ უმცირესობაზე, ლურჯ ფერზე, მწვანე ფერზე, დაუშვეთ სპექტაკლზე. აი თავიდან დაიწყე ამის დანახვა, რამ ჩამომიყალიბა მე ეს აზრი. იქნებ არანაირი აზრიც არ უნდა მქონდეს არაფერზე და ფაქტად მივიღო. ეს კედელი არის ეს კედელი, მაგრამ ჩვენში ყველაფერი არის შეფასებული. აი ეს შეფასებები და სორტირება არის განპირობებულობა. ამიტომ დაინახოს ადამიანმა ყველა თავისი პრინციპი, ყველა თავისი მოსაზრება, ყველა მხარე, ყველაფრის ხო ადამიანი ხო სულ მხარეა. ეს განკურნავს მდგომარეობას, რომ ცუდად რო არიან ხოლმე. რა თქმა უნდა, როგორც კი დაინახო. რატო ხდება ეს განკურნება? იმიტომ რომ თავისუფლდები, განკურნებული შენ მაგისა ავად შენ მაგხაზების გამოხალ. შენ ქაოსური გონება გხდის ავად. ან თუ მე სიტყვაზე აღმოაჩინე ლურჯი ფერისადმი რაღაც დამოკიდებულება მაქვს, ან რაღაცა იდეოლოგიისადმი დამოკიდებულება მაქვს. მაგის აბსურდი დაინახე. ეს აღმოჩენა გამანთავისუფლა. რა თქმა უნდა, შენ რო ტელევიზორთან ზიხარ, უფრო აი ესეთი თვალსაჩინო მაგალითები ავიღოთ და რაღაც ток-შოუს უყურებ და ორი მხარეა, პოლიტიკური და ვიღაცაზე ბრაზდები და ვიღაცის მხარე ხარ. აი ეს მარაზმი დაინახე და გამოდიხარ წყობიდან და ვიღაცას აგინებ და აი ეს მარაზმი დაინახე, რომ ეს პოლიტიკა, ეს ადამიანები ქაოსური გონებით რაღაცას ჩხუბობენ და შენ ზიხარ აქ და შენს მომენტალურად მხარე ხარ. ასევე შეგიძლია ნებისმიერ მოსაზრებაში რაღაცა რო დადებენ რაღაც ამბავს, მოისმენ გოგოზე, ბიჭზე, რაღაცას და მომენტალურად რო ყველა რაღაცა შენიშვნა აქვს, ხო? ეს არის ზუსტად განპირობებულობა, მორალი, აბა რა არის? მორალი ხო ძალიან ესეთი ეფემერული რაღაცაა. ყველა კულტურაში ეს არის აბსოლუტურად სხვადასხვა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ განპირობებულობა არის პრაქტიკულად რეაქცია. რეაქცია არის განპირობებულობის შედეგი. ხო, ხო, ბიჭო. რაღაცა განპირობებულობა, ტელევიზორს უყურებ და ვრეაგირებ. ესე იგი ეს არ არის ქმედება. იტომ ქმედება სხვა ორი დღის წინ საუბრობდით მე და ჩემი მეგობარი, რომ ქმედება იქნებოდა, რომელიც არ არის განპირობებული.
როგორც კი ქმედება არის განპირობებული, იმ ქმედებას დავარქმევდი რეაქციას. რა თქმა უნდა და რეაქცია ყოველთვის შენ ქაოსში გამყოფებს, შენ გამორთო. რეაქცია და იწვის კიდე რეაქცია და რეაქციებში. რა თქმა უნდა, ეს არის აი უსასრულო რაღაცა ჯაჭვი. სამსარეს ბორბალი ზუსტად ეგ არის, რომ შენ მოქცეული ხარ და ესტრესზე და და გამოდის თქვენ რა თქმა უნდა, რომ ქმედება იქნებოდა, ეხე, დავშო ტელევიზორს უყურებ, ვრეაგირებ, ესე იგი ეს არ არის ქმედება, ეს არის რეაგირება და ქმედება იქნებოდა, ერთადერთი ქმედება, რაც შემიძლია გავაკეთო, მორჩე რეაგირებას. კი, მომენტალურად უნდა მორჩე რეაგირება. ეგ არის ქმედება, ეგ არის ნაღდი ქმედება, არის მორჩე რეაგირება. მე ნევროს რა იწვევს და დეპრესიებს რა იწვევს? შეფასებები, ანუ შენ სამყარო არ მოგწონს, შენ ამ სამყაროში შენ თავს ვერ პოულობ, შენ გაქვს სურვილების და შესაძლებლობების წინა. არა, სამყარო ცუდიც იყოს, აი კონცლაგერში ვარ და რა უნდა ვქნა? მაგდროს რა უნდა ვქნა სიტყვა? უკვე ვერაფერს იზავ, კონცლაგერიც უნდა მიიღო. ხო, ახლა 9 საათზე ჩაკეტილი ვარ პრინციპში და მე არ მომწონს და ანუ არის ზღვარი, სადაც ეს რეაგირება არის და მაგრამ ნახეთ, მაშინ მაგაზე მოწონება არ მოწონებაზე, ნახეთ რას ვიძახი, თუ მე სიტყვაზე რომ ვარ ჩაკეტილი იმაზე ვირეაგირებ და ამიტომ ვარ მე უკმაყოფილო რომ ჩაკეტილი ვარ, ეგ სულ სხვა არის. მაგრამ თუ მე პირდაპირ რეაქციის გარეშე ქმედე, ანუ რას ვიძახი, ცით გარემო მარტო არ შეიძლება იყოს, მაგრამ განპირობებულობა სხვა არის და გარემო ფაქტი შეიძლება იყოს. თორე ვერ გეგონება რომ არაფერი არ არის გასაკეთებელი. გარემო ფაქტებს ქმნის განპირობებული გონებები. მაგალითად, რო არა შეზღუდული ცნობიერება, საერთოდ კონცლაგერი არ შეიქმნებოდა და ომი არ დაიწყებოდა. ანუ გასაკეთებელი, მე უკვე კონცლაგერი შიგნით როცა ვარ მე, როცა მე ვმანიფესტირებ, იქ რა ვქნა. იქ რა ვქნა. მაშინ ახლა შეგეკითხები. როდესაც იბადები დედამიწაზე და დროითა და სივრცით ხარ შეზღუდული, როდესაც შენი სხეული გარკვეულ წესებს ემორჩილება და არც ფრენა შეგიძლია, წაიქცევი შეიძლება რაღაც მოიტეხო, რას აკეთებ ამ დროს? აი შენ რას აკეთებ, როცა დედამიწაზე ხარ ესეთი შეზღუდული? მარა, ნახეთ რა არის? არაფერს არ ვაკეთებ. ვერ აკეთებ, ლევან. არა, ვერ აკეთებ. არა, რა უნდა გააკეთო, ხო? შენ რო ძალიან ხშია და არ ჭამო და არ ჭამო. კონცლაგერს ეგ წესი აღარ ეხება. მესმის, მაგრამ როცა მოხვდი კონცლაგერში, რა უნდა ქნა? უნდა მიიღო, ლევან, რეალობა. მეტი გზა არა გაქვს. შენ რო სკოლაში შეგიყვანეს და ძალით გატარებდნენ, რას აკეთებ? ვერაფერს ვერ აკეთებ. შენ შემოხედი დედამიწაზე, სადაც ყველაფერს წესები და კანონები მართავს. წესები და კანონები არის ოღონდ ნუ გავექცევით რეალობას. ჩემნაირი და შენნაირი გონებების შექმნილი, ლევან. მარა რეაქციაში. თუ ის არ ვარგა. მარა მაშინ თუ ნახეთ. ესე იგი ჩვენი ცნობიერება არ ვარგა. დავუშვათ მე და შენ გამოვედით რეაქციიდან და გადავედით ქმედებაში. ქმედები ვქმედებთ, ანუ აღარ ვართ განპირობებულები. ხო. დაუშვათ. და ვუყურებთ, რომ განპირობებული გონებები კონცლაგერებს აწყობენ. კი. ანუ ჩვენ როგორც განუპირობებელი გონებები ნეიტრალური უნდა დავრჩეთ განპირობებული გონებების. შენ მანდ ერთადერთი რაც შეგიძლია, შენ თუ უკვე ამას ხედავ და აღარ გა განპირობებული გონება, მაქსიმალურად დაეხმარო სხვებს, რომ ასევე განთავისუფლდნენ განპირობებულობისგან. და და ესე იგი ხო რა მაგარია? მაპატეს რომ კერ გაწყვეტინეთ, ანუ მოყვევით ესე და გამოეკეთე რაღაცა, რომ თუ კი განპირობებული გონებები ბევრი ფოდიში განუპირობებელი გონები ბევრი იქნება, კონცლაგერი აღარ იქნება. კონცლაგერი არის და მე მაგას ეს ყველაფერი დავიწყე, ესე ავამაღლოთ შეგნება, ანუ თურმე გულისხმობდი ჩავს რა განპირობებულობა, ქართველების განპირობებულობა, გასაგები მაგარია. ჩვენი რეალობა ზუსტად ისეთია, მაგარი რაღაცა თქვით იყო, რომ თუ ჩემმა გონებამ მართლა შეხედა რომ განპირობებული ვარ, დამთავრდა ცეცხლივით, მაგრამ არ უყურებს. არ უყურებს. ადამიანის სამწუხაროდ ძალიან ფრაგმენტულად ხედავს ყველაფერს. აი ჭუჭრუტანიდან რომ გავიხედო, ეხა მე დავინახავ ერთ შეიძლება კამერის რაღაც ერთი დეტალი დავინახო, ლევან. მე მჭირდება აბსოლუტური ხედვა რომ მთლიანად დავინახო რა ხდება ამ მუზეუმში. მაგრამ სამწუხაროდ აი ამ შემთხვევაში განპირობებულობა მე მგონია ისეთი რამეა რომ ჭუჭრუტანიდანაც რომ შემეხედა დამთავრდებოდა ისეთი რამეა, უბრალოდ ჭუჭრიტანაშიც კი არ ვიხედები. დასკვნისთვის ამ ყოველთვიში ამ თემის არ სადარგიშვებ, რაც დრო როგორია. ამ თემის შეფასებისთვის მოდი ვაღიაროთ, რომ
სამყარო თუ არის ესეთი, ესე იგი ცნობიერებები არის ესეთი. Всё. ხო, ანუ ხო, ეგ ამას ნიშნავს. ამიტომ არის აი, რომ სამყარო არც კეთილია, არც ბოროტია, ის ისეთია, როგორც ჩვენ ხედავს. ნამდვილად ეს ხედვა არის სწორედ ეს განპირობებულობა. ეხა შე რო ხვალ, აი რომელი ყავდა ამერიკას ყველაზე მაგარი პრეზიდენტი? ვერ ვერკოვი პოლიტიკაში. ავიღოთ ჯონ კენედი, იყო დიდი პრეზიდენტი. აზიაში ვარომანტიზირებ და შე რო ჯონ კენედი ხვალ საქართველოს პრეზიდენტად დანიშნო, აქცევს ის საქართველო ამ საქართველოს ამერიკას. გამოვედით განპირობებულობიდან. ყველა ხალხი ქმნის, ანუ საფრანგეთი ისეთია, როგორც არიან ის კონკრეტული ადამიანები. ნუ ეხა ეგ არ უნდა ნიშნავდეს, რომ ვინმე მთავრობა მიფიქროს, რომ ეს ჩემი პასუხისგებლობა არ არის. ჩვენ ხალ მაგაზე არ ვლაპარაკობ. რეალური გამოსავალი მან და არ არის. რა თქმა უნდა, იგივე რელიგიებთან დამოკიდებულება. პრობლემა არის ცნობიერება, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ რა ხორობ 3 მილიონი ადამიანიან რეაქციაში და არ არის ქმედება. არსად მუდმივად არის თან მომენტალური იმპულსური რეაქცია და არავინ არ ფიქრობს, აი ხანდახან ვეუბნები ხოლმე, მოდი 1000-მდე მაინც დაითვალე სანამ რეაქციას გააკეთებ და მართლა აღარ არის ესეთი რეაქცია, მაგრამ 1000-მდეც ვერ იცვლი მომენტალურად ემოციებზე იმოქმედა ამან და გინდა გიჟივით გამოვარდე გარე დაანგრიო ყველაფერი და აი ესეთ ფიზიკურ რევოლუციებს არ მოაქვს არაფერი. ერთი რევოლუცია მოიყვანს ახალ დიქტატორს მეორე. ეს რევოლუცია. აი ზუსტად ცნობიერების რევოლუცია, რამაც უნდა. უდესღაც კაცობრიობა. და არ არის მაგის შანსი, რომ ანუ ბევრ ადამიანთან გაქვს შეხება, რომელსაც ზოგს თერაპია უნდა, ზოგს სეანსზე მოა უზიარებ აი ამ ხედვას, მაგარი ხედვა არის ჩემი აზრით. ეს არის ტკივილ, ანუ სხვა ნაირად თერაპია. აი ლევან, რომ მკითხე რაზეა შენი ლექციები, სულ ამაზეა ჩემი ლექციები, რომ ჩემი ლექცია იწყება ესე, რომ ჩვენი გონება ეს არის განპირობებული. შენ რო გონია, რომ შენ შენი ტვინი გონებით აზროვნებ, შენი აზრით არაზროვნებ. შენ აზროვნებ იმ შემოტენილი ინფორმაციული ველით და თუ გინდა განთავისუფლება, მოდი დაინახე შენს გონებაში რამდენი ხაზებია. ამას რო ხედავ, მთავრდება, იმიტომ რომ არ შეიძლება ცეცხლში კონდეს ხელი და იძახდე რომ ახო, არ იწვის. ა გამოდი, არ გამოდის. უბრალოდ რა ხან არ მთავრდება, ესე იგი არ ხედავ არის აი ჩემი დასკვნაებარი და ესე იგი დანახვის აქტი ლევან სულაც არ ყოფილა ის რომ თეორიულად ამბობ რომ ხედავ. ანუ დანახვის აქტი იწვევს ხელის არ შეყოფას. მომენტალურად ხელის არ შეხებას. კი ბატონო. და თუ შევხედავთ დედამიწა როგორ ცხოვრობს, მივხვდებით რა მცირეა დანახვის აქტი, მივხვდებით იმისა, რომ დედამიწას ყოლია უდიდესი თავები და მოაზროვნეები. მაინც პრაქტიკაში გადაწანა ძალიან ეუდრის mc კვადრატში შეიძლება დაწერო, მაგრამ განპირობებულმა. მაგრამ და რეალურად თუ ყველა ადამიანმა, აი მე ვფიქრობ კრიშნამურზე, რომ მასში აღარ იყო განპირობება. აი ერთადერთ ადამიანზე შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო ჰაერი. აი მას მე პიროვნებათაც კი ვერ აღვქვა, რომ უსმენ, მგონია, რომ ჰაერს აქვს რაღაც ფორმა. აი ესეთი განცდა მთელი სხეულით გრძნობ, რომ აი აბსოლუტურად ყובה იმას, რაც არის. და იყვნენ ესეთი ადამიანები, არ არსებობს ახლა ყველა ხო საჯარო ტიპი არ არის კიდე რა. ზოგი შეიძლება საერთოდ ჩუმად არის პირობებლად იყო. ხო, და რა. მაგრამ აი ერთი მე ეჭება რომ განუპირობებელ ადამიანს რამდენად შეუძლია დარჩეს ტყეში და გადაწყვიტოს რომ ის განხეთქილება რომელიც რჩება განა იმან მე ატკინოს. მაგრამ აი მოდი ტყეში დავრჩები და ეგ რაღაც ახალ ტრანკვილიზაციას, ახალ განპირობებას ნიშნავს, რომ ტყეში არის გამოსავალი, არა? იმიტომ რომ როგორ შეიძლება განპირობებულში დარჩე პროსტო ტყეში? არა, გააჩნია რასაკეთებს ის იმ. აი თქვენ მაგალითად ლექციებს წერთ, როგორც კი განპირობებულობა შორდებათ და საშაყვებო და ამ განპირობე საშაკაცმანი ყო და ის ყვება და როგორ ენაზე იცი ამ განპირობებულობას ხახვს ცქმიდა რა, ანუ იმის ენა ეგ იყო რა. კი ბატონო, ეს ყოველთვის ენაა. ხო, რაღაცნაირად ეგეთი იყო და მაგრამ გავს ხო იგივე ენა რაღაცა და მოკლედ განპირობებულობას ხო, მაგრამ საშა შეუძლია სახში დაჯდეს ხახვის წქმის მერე და არ მოვიდეს და არ მოყვეს, რომ ხახვი გასაწყვლელია? შეიძლება, იცი? შეიძლება დაიკარგოს სურვილი, იმიტომ რომ ცნობიერება, რომ რაღაცას მაგარ სიღრმეში და სიმშვიდეში შედის,
კომუნიკაციის სურვილი შეიძლება დაიკარგოს, ეცე? აი ესეთი საჯარო. მაგრამ ვინ არის, ვისაც სურვილი დაიკარგება? ეს პიროვნება ცენტრი ხო ხრება ნელ-ნელა და შენ ხდები არსებობა. მე მაგალითად ეს ცენტრი რა კარგად მაქვს ჩემ თავში დანახული, იცი? რეაქციები, აი ამ ცენტრს ხედავ ერთ წერტილს, რომელსაც აქვს რეაქციები და აი ამას ცენტრი არის განპირობება. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა განპირობება, იმიტომ რომ არსებობა არის უბრალოდ არსებობა შეფასებების გარეშე. აი ჩვენ მაგალითად როგორ ვსაუბრობთ ახლა, აი რაზე გვიწევს მაგალითად 21 საუკუნეში საუბარი, ხო? აი მიიღეთ სექსუალური უმცირესობა, აი რაღაც აბსურდზე გვიწევს, ხო? ამ დროს აი რა არის? აი არაფერი, მიდი ხარ ადამიანის შეხვდე, დაელაპარაკე. რა შუაშია იქ სექსი, მცირე, დიდი? გამეკითხები ხო არ არის, მაპატიე, ტუჩო. იქიდან როგორც თუ მანიშნეს და მაპატიე. ბარი მე ხა რაღაც საინტერესო. თუ არია თუ არის, აი ორი კითხვა იყო, რომელიც ან განპირობებულობაზე ჩაგვეძინენ. იქნება არ არისო საჭირო ამ განპირობებულობის ჩახსნაო? ადამიანს ხომ სჭირდება აქ ფიზიკურ ცხოვრებაში, ფიზიკური ცხოვრებისასო ეს ყველაფერი. და ის საფუძველზე ამბობთ, რომ ეს რეაქციაა და არაქმედებაო. ეს კითხვა ალბათ შეიძლება გეხება. მაგრამ განპირობებულობა განპირობებულობაზე აი ადამიანი რომელიც მაკითხვას სვავს, მე მაგას ვეტყვი, რომ კარგი დარჩი განპირობებულობაში. ლევან აუცილებლად შიგნიდან უნდა იგრძნოს, ანუ ხდები აზრი უნდა დაიბადოს, შიგნიდან უნდა მოუნდეს გამოსვლა. სანამ ის ფიქრობს, რომ განპირობებულობა იქნება კარგია, მას თავის ილუზია მოწონს. და მაგრამ იმან რო ჩათვალოს ახლა მაყურებელმა, რომ ჩვენ მოგწონს ის ილუზია, რომ განუპირობებელობა არის კარგი, იგივე ხო შეიძლება ვიცეს რა უნდა ის ჩათვალოს. არა, კი არ ვეჯიბრებით, მაგრამ ანუ მე ვფიქრობ, რომ მაძიებელი ადამიანი, მოდი ესე გეტყვი რა. ეხლა ძალიან რთულია, მე არასოდეს არ გადავდივარ მტკიცებაში. როცა ვამბობ და მეუბნებიან, ეგრე მე არ მინდა, ვეუბნები კი ბატონო, მე ვამბობ. მე გიყვებით, მე როგორ გამთავისუფლდი და მე რას ხედავ, მაგრამ შენ თუ გინდა ნომეიღებ. აი მაგ კატეგორიას მე ყოველთვის ვეუბნები, რომ კი ბატონო, არ განთავისუფლდე, მაგრამ ჩიხი დაგიდგება. შენ ჩიხი გაქვს, მაგრამ ვერ ხედავ, დაინახავ, დაიწებ. მე ხო ვიყავი ოდესღაც ეგრე, არ მესმოდა, სანამ კედელს არ შევეჯახე და დავიწყე, ისე დაიწებს ისიც რა და ესეც მე აქ ძალიან ლიბერალი ვარ და მე არ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ ვინმეს რაღაცა ფიქრებში გადასვლა. არა. დარჩეს ყველა იქ სადაც არის. ამიტომ არის, რომ აი ამ ტიპის აზროვნებას ყოველთვის ყავს მცირე აუდიტორია. იმიტომ რომ შენ ხვდები ახლა რა ბეკგრაუნდი უნდა ქონდეს ცნობიერებას, რომ ის უკვე ეძებდეს აი ამეების მოშორებას. ხო შეიძლება არაფერი, ანუ მე ხანდახან ბეკგრაუნდი ხომ არის ლევან. არ არის ეგეთი შანსი, რომ ბეკგრაუნდი საერთოდ არ ჭირდებოდეს და აი ბეკგრაუნდში ვიგულისხმე მისი გამოცდილებები ცხოვრებისეული. ხო და აი ნახე, ისეთი აზრი ხო განპირობებულობისგან განთავისუფლების აზრი სინამდვილეში ხომ არ არის შემთხვევით, ანუ ნახე და აი დავუშვათ იმისათვის, რომ 100 კილოიანი რაღაც ავწიო, ეგრევე ვერ ავწევ, ნელ-ნელა ჯერ უნდა 20 კილო, 5 კილო ავწევ, ავიდე 100 კილოს ავწევ მე. ეგრევე ვერ ავწევ. იმისათვის, რომ ტრიგონომეტრია შეშევძლო რაღაც ამოცანების ამოხსნა, ჯერ არითმეტიკა უნდა ვისწავლო და ნელ-ნელა მივიდე იქ რაღაც გეომეტრია რაღაცები და მივა ტრიგონომეტრია, ხო? იგივენაირად არ არის ჩემი აზრით განთავისუფლება განპირობებულობისგან. ლევან, იქნებ მარტივია. მოდი სხვა კუთხით მიუდგეთ რა. თუ ადამიანი არ თulis რო ცუდათ არის, თუ ადამიანი ფიქრობს, რომ შვენივრად ცხოვრობს ამ თავის განპირობებულობით, ის არაფერს არიზავს. ეხლა ამიტომ აი მე ძალიან რაც უფრო მემატება ასაკიც და გამოსტილებაც, ძალიან ფრთხილი ვარ უკვე ამ საუბრებში, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ჩიხი თუ არ დადგა გონებაში, შანსი არ არის. ზოგი თვლის, რომ სამშობლოსთვის თავის შეწირა და რელიგიისთვის თავის შეწირვა ეს უდიდესი აქტია. всё, მე იქ ჩუმად ვარ ხდები და ამიტომ მე უპასუხებ მაგ ადამიანს, არანაირი სარკაზმი ჩემ სიტყვებში არ არის. უბრალოდ გეტყვი, რომ თუ შენ თვლი, რომ შენი განპირობებულობით არც კონფლიქტი გაქვს, არც პრობლემა გაქვს და კარგად ხარ, არ განთავისუფლდე, არც დაინახო. და თუ იმას თვლი, რომ სვისი განპირობებულობა შენ ცხოვრებას არ აზიანებს, არ განთავისუფლდე. ხო, მაგრამ თუ ერთხელ მაინც იტყვი, რომ სხვა რა ცუდია და შენ კარგი ტიპი ხარ, მაგრამ სხვა როგორ არ გაძლევს ცხოვრების საშუალებას, იცოდე რომ ყოველში ცხოვრობ. აი ამასაც ვეტყვი რა.
თორე მე ინდივიდუალურადაც კი მყოლია ეგეთი, აი უკიდურესი შფოთვებით მოდის ადამიანი, მაგრამ ოდნავ რო წაიყვან იქით საუბარს, რომ იქნება პრობლემა შენშია, კატასტროფა რეაქცია. აი სრულად გეუბნება, რომ არ არსებობს, მე ვიცხოვრე ესე, ну რაღაცა სასწაულებს გიყვება და იქ ახლა რა თქმა უნდა, მე ის კი არა ვარ, რაღაცა კომბალი კი არ მიჭირავს, ვეუბნები, კი ბატონო, აბა კარგად იყავი, ნახვამდის, იმიტომ რომ მეც ვარ ერთი ჩემი, მე ამბოლ დროს ფასი გავიგე სიჩუმეში ცხოვრების. აი მე სულ რამოდენიმე თვეა ამას მივხვდი, შენთვის რო ცხოვრობ წყნარად და მხოლოდ იმათ ცემ პასუხს, ვინც გეკითხებიან. აი ამის უდიდესი რაღაცა, რა ვიცი, ფასი, ჰარმონია გავიგე, რომ სად ეჩხირები. აი თუ ადამიანი არ მოვიდა და არ გკითხა, იჩექირე შენთვის და ცოტა გაგ დასანახი. აი ესე რომ ვამბობ ჩემს არაცნობილს გულისხმობ. იმდენი მაგ დასანახი მე ვარ ყველგან ჩუმად ამ ბოლო დროს. არც მეგობრებში, არც სტუმრად, არსად არ ვაკეთებ ჩემი იდეების დემონსტრირებას. შეიძლება ანუ აი წევ რა ჩემთან. წევ ამ ჩემ განპირობებულობას და იმიტომ ვაძლევ უფლებას რომ ეს გიქცა. რომ ხომ არ განაპირობა ეგ გადაწყვეტილება იმან, რომ პრინციპში აი სიღრმეზე სადაც გინდოდა წასულიყავი, ვიღაცასთან ნაძალადებად ვერ გამოვიდა და მე რე გადაწყვიტე, რომ ის უფრო მაგარი კომფორტია, როდესაც როცა მკითხავენ და უპასუხებ. თორე მაგალითად რომ მან კომფორტი არაფერ შუაშია. Ну, არა. არჩევანი მაგრატოა. ნახე, სხვა რამეს გეუბნები. როდესაც შენ იწყებ თავიდან ლექციებს, იწყებ და ბევრი ადამიანი გისმენს, მართლა გაქვს სურვილი. აი მე რო ლექციები დავიწყე, როგორ ვიყავ ენერგიით დამუხტული, იცი, აი აუფეთქდებოდი რა და იგრძნობა კიდეც ჩემ ლექციებში, რომ აი ვერ ვჩუნდები, გამოდის და გამოდის და გამოდის და მე უცებ მივხვდი, რომ ეს რაღაც ზედაპირი მოიხსნა და ეხა სხვა პერიოდი, ახალი საფეხური დამიდგა უკვე. არის რაღაცა სიღრმე, რომლის საუბარზე უკვე აზრი არა აქვდები, სიტყვებით ვერ გადმოსცემ შეგრძნებებს. ეს შეგრძნებები არის ძალიან ღრმა და ძალიან ინტიმური. ამ შეგრძნებას იტყვი თუ არა, ის მომენტალურად ხრება. ის უკვე ფორმას რო შეიძენს, ის არის ტყუილი, ხვდები? და აი ამ გადმოსახედიდან უკვე ხვდები, რომ შენ არა გაქვს უფლება ადამიანების პირადი სივრცე შელახო. ანუ ჩართავ ლაივს და უშუალოდ დიდად რო გითხრა, აღარ მიყვარს ლექციები, ენერგიაც აღარ მაქვს და ახლა რაღაცა აი პანდემიის პერიოდში მაინც ვცდილობ, რომ ადამიანებს რაღაცნაირად დავეხმარო, მაგრამ იქაც კი ვამბობ, რომ აი ლოკალურად ვისაც აინტერესებს, მან მომისმინოს რა. აი სურველი რომ დავიწყო, ახსნა რომ ხალხო, აი ადრე ვიტყოდი, რომ ხალხო აუცილებლად მოусმინეთ ფილოსოფოსებს, ფსიქოლოგებს, აი აუცილებლად. ახლა ვფიქრობ, რომ შენ როგორც თქვი რა, როგორც კი ადამიანი ხელს შეყობს ცეცხლში, მომენტალურად გამოიღებს იმ ხელს და დაიწყებს იმის გააზრებას, თუ რა არის ცეცხლი, რატომ დაწვა. აი ამას გულის ხმობ ხდები? თქვენ ეგ იყო ცენტრალური პრობლემა არისო ამას ამბობ, რომ არ ხდება რა. ხო, არ ხდება, ლევან. შენ შეიძლება, ისიც შეიძლება, რომ სამჯერ შეყო, იცი ხელი? ანუ კი დაიწვა, მაგრამ ვერც მიხვდე რამ დაგენახა. არა, მე მაგაზე დაჟე როგორ ვიწახი, იცი რომ ფაქტი არის, რომ ეხა უმეტესობა ადამიანი გძნობს, რომ ხელი ეწვის. უბრალოდ ვერ გაუგია რა წვავს. აი ზუსტად. და არც კი ცდილობს, რომ შეხედოს რა წვავს რა. აი ზუსტად. ზუსტად, უბრალოდ როცა თავიდან იწყებ ენთუზიაზმს. ის არ არის, რომ კარგად ვარ, ანუ ბევრია ვისაც ეწვის რა. უბრალოდ ჯერ არ ხედავს რის განეწვის და ამიტომ არის, რომ ერთი გასაქცევიდან მეორეში გარბის, მეორედან მესამეში. მაინც ეწვის, ოღონ გონია, რომ აი ხლა ახალ რამეს თუ მოიფიქრებს, იქ შეწყდება წვა და მე ხვდები, რომ შეგნიდან იწვი რა. რა თქმა უნდა, ყველას გჭირს, ყველას. მე ვარ პირველი ჩემი თავის პაციენტი, მე ესე ვარ, მე ხვდები, იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც ვცდილობ, რომ მე ვიყო ეგეთი ჰარმონიული და მე არ მაწუხებდეს გონება. Ну, აი ძალიან მარტივად რა, არ მაწუხებდეს გონება. ისე. იყოს მუდმივი მედიტაცია. ხო. იყოს სიმშვიდე და რა სახელი ერქმევა ამას, არის ჩემთვის სულ ერთი რა. ეს იყო საერთოდ ამომავალი წერტილი ჩემი ცხოვრების რა. არ მაწუხებდეს გონება, რომელიც მე საშინლად მაწუხებდა
მრავალი წლის განმავლობაში და რაღაც რაღაცები დღესაც მაწუხებს. აი იცი სად მირტყავს, მე რა სად მირტყავს. უკვე თუნდაც როგორც თერაპევტს, როგორც პაციენტი კითხავ რა. ხო შეიძლება? კი ბატონო. მე რა. ესე როგორც პაციენტი კითხავ, რომ რა გავ, ანუ მე ეგ ჭიდილი მაქვს რა. მე მგონია, რომ უნდა, ნახე რა მგონია, უნდა მოუძებნო მოკლე წინადადება. ან ჩემი სიგიჟეა, რომელსაც მიშველეთ როგორი. მე უნდა მოუძებნო მოკლე წინადადება, რომელიც განაცხვისი კომფორტის არეალში არ შეხვიდე და თუ არ უნდა გაგება, აი ნოლი კითხვის ნიშანი მაქვს მაგაზე, რომ სხვისი კომფორტის არეალში შევიდე თუ არ შევიდე ამ აზრის გასატანა და ვეძე ყველაზე მოკლე წინადადებას, რომელიც ვიცი რომ არის სადღაც არის. აი ამ განუპირობებელ რეალობაში არის, სივრცეში არის წინადადება მოსაძებნი, უბრალოდ რომელსაც იტყვი და აა გავიგე რა. აი რაღაც მომენტში ის მომენტი, როცა ის მომენტი მე ეხლა რა თქმა უნდა ეგრე არ უძო სრულად განპირობებულობაში ვარ ეხლა, მაგრამ ერთი მომენტი რო თქვი რომ გავწიოთ ხა ის მომენტი მაგასაც, აი ცოტა ხანი სიჩუმეში რო ვიყავით, ის სიმბოლურად გამოხატავ და უსიტყოდ იმას, რასაც რაც მინდა რომ ყველაზე მოკლე წინადადებაში და ვერ მივდივარ იმ წინ მომენტამდე, რომ დავჯდები რომ ვინმე თუ მიხავს უპასუხო და რა უშველო ჩემს. არა, შეკითხვა ესეა. აი მოდი გეკითხები და მითხარი, რა გაწუხებს? რომ განპირობებული. არა, არა, შეგრძნებით რა გაწუხებს? აი ლევანი, მოხვედი ჩემთან, მეუნები ცუდად ვარ. აი გეკითხები ლევან, კონკრეტულად რა გაწუხებს? დაანებე თავი გონებას, გამპირობებას, შეგრძნებით რა გაწუხებს ლევან? დაფიქრდები ერთ წამს. ხო. აი ყველაზე ახლო შეგრძნებას შევადარდი კლაუსტროფობიას რა, ანუ ჩაკეტილ სივრცეს შევადარებდი. განცდა გაქვს, რომ შენ გონებაში არის ჩაკეტილი სივრცე? არა, განცდა მაქვს, რომ თუ კი, ოღონდ ამას კონკრეტულად ვაკავშირებ ამ პრობლემასთან, თუ კი გარშემორტყმული ვარ განპირობებული გონებებით, რეაქციის კლაუსტროფობია, რეაქციას შევარ დაჭერილი ხელებით და ვერაფერს ვერ შვები, აი ყველა სხვებს უჭირავთ ჩემი ხელები, აი ესე ფეხებს მატარებინებენ, ისინი მოქმედებენ ჩემს ნაცვლად და ერთადერთი რაც ვიცი არის, რომ მაგრა შევძახო აზზე მოდით. რომ აზზე თუ მოვლენ და განუპირობებელი გახდებიან, გამიშვებენ ხელს. აი ეს არის ჩემი შეიძლება. ლევან, არასწორად უდგები საკ, არა. გამოსავალს უდგები არასწორად. მასე არ არის მოწყობილი, რომ იმათ უნდა გაგიშვან ხელი, შენ უნდა გაუშვა ხელი შენ თავს ლევან. პროექცია გაქვს არასწორად გადატანილი. რაც არ უნდა ქაოსური იყოს ხალხი შენს ირგვლივ, თუ შენში დამთავრდება გამპირობებულება, ისინი შენ ვერაფერს ვერ დაგაკლებენ. ზუსტად ესეა ჩვენი გონება მოწყობილი. როგორ გამოდის 9 საათი სახში ვერ მიდივარ. ეხლა რა? აი დამიჯერე რა, ეგ 9 საათი უკვე მანდ იქნება ძალიან მინიმალისტური პრობლემა. არა, ეგ ეტაპი გავლილი მაქვს, რომ იმაზე ვიფიქრო. მე ვიძახე ფა, მოკლედ აღარა ვარ განპირობებული, მინდა მოქმედება და მინდა უკვე ეს შინაგანი გავლილი მაქვს სიტყვაზე და მინდა და ქუჩაში გასვლამდე და არ მიშვებ. ლევან, შენ ამბობ, რომ რო არისო კომენდანტი, შენ არ გაწუხებ და არაფერი. აი ამ შეკითხვას სვავ მე. ახე, ესე თუ არისო კომენდანტი? ანუ შენ დადიედი. ისინი ხე არა, ზუსტად გეტყვი ფახტება. თუ არისო კომენდანტი, მანამდე იყო სხვა მიზეზი შეიძლება, რასაც შევეწუხებინე, ოღონდ იმის შეგრძნება და ეს შეგრძნება ერთ ეგივე არ იქნებოდა. მაინც ექვემდებარები გარე სამყაროს მაგრათ ლევან. რას ნიშნავს ვის ექვემდებარები? ვიღაც ტიპებმა გადაწყვიტეს რომ ჩამკეტონ. ანუ შენ ეგეთი სამყაროში დაიბადე. მე შინაგანი ნაკაწრებისგან, არისტოტელესგან, კრიშნამურტისგან და იმებისგან გამთავისუფლდი. და ვიღაცა 9 საათზე სახში დაჯექიო მეუბნევა და მე თან მე რა კონკრეტულად დავიჯერო ის აზრი რომ სახში თუ ვიჯექი
შინაგან თავისუფლება ამ თავარი და 9 საათზე გარდაგასულა. მე ვარ შენ ფიქრობ რომ ადამიანი ციხეში რო ზის იმას არ შეუძლია აბსოლუტურად თავისუფლება. არა განპირო ხო მაგრამ მხოლოდ იმიტომ რომ მე შინაგანი თავისუფლება შემილია მივახციო სულაც არნიშნოს რომ გარეგანი იმაზე ჯაჭვებზე უნდა ვიყო შეგუებული და ამიტომ მე ფიქრება რომ მიზეზი რატომაც ჩამკეტეს განა მთავრობა ან ვიღაცა პოლიტიკოსი და ბოროტი მიზეზი მგონი არის ჩემს გარშემო ხალხი რომლებიც განპირობებულად აზროვნებენ და განპირობებულობაზე უარს არ ამბობენ ცეცხლი წვავთ მათაც და კარჩე მე პროსტო იმათი განპირობებულობიდან გამომდინარე მაყენებენ სხერფლის მდგომარეობაში შინაგანად ვერ შინაგანი შეგზნება. გავიგე მაგრამ მე კი არა მაქვს სხერფლის შინაგანი შეგზნება. გარედან თლიანობაში არა მაქვს, მაგრამ ფაქტი მაქვს სიმსხვერპლის. შეგზნება რომც არ მქონდეს რომ მე კონცლაგერში ვარ, მაინც ვიცი რომ კონცლაგერში ვარ. მე რო კონცლაგერში მედიტაცია გავაკეთო, მაგას მირჩევნია ტიბეტის მთებში გავაკეთო და შო ანუ აქ უკვე ანუ მაგრამ თუ მოხდებით ეგ თუ არჩევანი გაქვს კი, მაგრამ თუ არ გაქვს არჩევანი ხო იძულებული ხარ? რას ნიშნავს არჩევანი არა აქვს? ვიღაც სამუშკეტა სამღამე არა მაგრამ კონცლაგერში არჩევანი ხო? არა, კონცლაგერში, კონცლაგერშიც არჩევანი. ლევა, შენ ხა მე მესმის რა ასე ამბობ, მაგრამ ძალიან გარეთ გამოგაქ პრობლემა. მასა შემიძლია 1000 შეკითხვა დავსვა. რატოა სამყარო ესე მოწყობილი? რატოა ამდენი საზღურები? რატომ ჭირდება პასპორტები? რატომ ჭირდება ის? რატომ ჭირდება ეს? მაგრამ ეს აი რას მომიტანს ამაზე ფიქრი და მეცაზე. ხო და რას მომიტანს და გიხსნით ნახეთ. უყურე. ზუსტად მაგას ვხსნით. ვიჩითები რეალობაში სადაც 9 საათზე დამკეტეს და საზღვარზე ვიზას მთხოვენ. ხო და ვიძახი, ჰოე! აზღზე მოდით და თუ მე მოძებ მიწინადადებას და ეხა იქენა ვიღაც თუ გამომიხტევა და მეტყვის, შენ რა უფლება გაქვს შენ ფსიქოლოგიაში რო ერევი? ერთი. იმიტომ რომ შენ შექმენი საზღვარი და მე იმ საზღვარზე ვერ გადავივლი. დღეს შენინების გარეშე. ხო და შენ ახლა შენი კომფორტის არეალი, რომელშიც ცხოვრობ და გგონია ღმერთი, დემოკრატია, სოციალი, რაღაცაც არ უნდა გქონდეს, ასზე მოდი, გამანებე თავი. მთლიანად. ეხლა გამანებე თავი სინამდვილეში ყველაზე სწორი ქვე პროექცია რო გავაკეთე, ვიტყოდი, რა თქმა უნდა, მე უნდა გავანებო ჩემ თავს, თავი იმისათვის რომ ეს განებება მოხდეს, მაგრამ ჩემი თავისთვის, ჩემ თავს რომ გავანებო თავი, უნდა მივცე წინადადება, რომელიც წინადადების გაგებაც მომცემს იმპულსს რომ განპირობებულობისგან უნდა გავთავო შევეშვა ლევანს. ის ხალხი თუ მე შემეშვება, ისინი თავისთავად შეეშვებიან. ხო, მაგრამ ის ხალხი შენ ნუ და გავიწყდება რომ დედამიწაზე მცირე ხანი ცხოვრობ და ის ხალხი შეიძლება შენ 20 წელი არ შეგეშვას ფიგურალურად 20 წელი ესე უნდა ინერვიულო ლევან? არა, საქმეშია რომ არ ნერვიულობ. ანუ როგორც ვილაპარაკეთ, თუ კი ნერვიულობ არის რეაქცია და ის არის განპირობებული არსების ნაწილი. არ ვიდენტიფიცირებ ჩემ თავს განპირობებულ არსებასთან. ვიდენტიფიცირებ ჩემ თავს ძალიანობასთან, სადაც ეს ნაწილი. ხო და უნდა მორჩეს. აი ხარო შენი აფხაზეთი ოკუპირებულია და ვიღაცა რო სახში ვერ ბრუნდება 30 წელი. აი იმ ადამიანმა რა ქნა? გავიგე, მაგისტრის ყვირი ვარ. მაგისტრის ყვირი ვარ, მაგისტრის არ ვიცი, მაგრამ უსუფლებას რომ მითხრას და როგორც თერაპევტს გელაპარაკებთ, ეხა მე ვარ კლიენტი, ის პაციენტი და ანუ მე კი არა ვარ მართალი. გეკითხებით რა ვქნა? იმიტომ ყვირი ვარ. ხო და მაგაზე პასუხს გაძლევ ლევან, რომ სანამ ეს სოციუმი გაიღვიძებს, სანამ ეს სოციუმი აზე მოვა და ცნობიერებების საზღურებს წაშლის, შენ შეიძლება ფსიქოზი დაგემართოს და ამიტომ გეუნები რომ შეეცადე. აი ხა შენ ხო დაიწყე მშვენიერი გადაცემა. ანუ ნახე შენ რაკენი, შენ შენი შესაძლებლობების ფარგლებში იფიქრე რა გაგეკეთებინა. ანუ როგორ გაგეგებინებინე ხა? არის ვარიანტი გამოხვიდე, იყვირო, მიტინგი დაუშვათ, გამართო, მაგრამ შედეგი არა აქვს. შენ გადაწყვიტე, მოდი გავაკეთებ გადაცემას და მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან სწორი რა ჩვენ გააკეთე. მოდი მოვიწვევ აქ ადამიანებს და ვისაუბრებთ რა ჯანდაბა გჭირს და ეს გაცილებით ესე ვთქვათ პროდუქტიულია ვიდრე ის, მაგრამ ეს ამ დროს მე ხო ვიჭრები სხვის ნახეთ
ვიღაც ადამიანი გვისმენდა, შეიძლება არასდროს არც კი უფიქრია იმაზე, რომ განპირობებული ცეცხლის გაწოდება, ხა შეუვარდით იმას ტვინში და აურიეთ. ტვინში არ შეუვარდები, ნუ გეშინია, გადართავს ეგრევე. გადართავს. თუ არა და ბევრი მასა იწყებს. ანუ მე მაქვს უფლება, რომ გავაგრძელო, ან მორალურად რამე არასდროს შეგეძლო. შენ აუცილებლად უნდა გააგრძელო. შენ კაკრას თუ შენ აი წინადადებას ვეძებო, რომ ამბობ, შენი წინადადება არის შენი გადაცემა, ლევან. შენ არ ჭირდება არანაირი წინადადება. შენ უკვე შენ გაგედო, შენ მარაცნობირმა შენზე ადრე გადაწყვიტა ეს. აი ესეთი პროექტები საქართველოს ჭირდება ძალიან ბევრი. ესეთი პროექტებით რომ მოცული იყოს ტელეარხები ადამიანები პოლიტიკურ ტოქ-შოუებში, ხო, გულის შეტევით არის ხდებოდნენ. დავლაგდებით, იმიტომ რომ ბევრი ჩაერთვება, ბევრს გაუჩნდება აზრი, ბევრი მოვა, შეიძლება ძალიან ბევრი არ იცოდეს, მაგრამ დაგიჟდება და გულწრფელად ნათქვამი 4 წინადადება ჩემთვის 10 წიგნს უდრის და გადაწონენს რა. გეუბნებით, რა მექანიზმი გავაკეთოთ რა ის თუმ პროვარდებოდეს ხოლმე რა. ხო და აი ეს გენიალურია, ეს არის შენი წინადადება. ამაზე მაგარი რა უნდა გეთქვა, სიტყვით რა უნდა თქვა. უნდა გააგრძელო და უნდა მოიწვიო ყველა სფეროს წარმომადგენლები. აი ყველა ვიღაცა ხატვით ამბობს, ვიღაცა სიმღერით, ვიღაცა შეიძლება ფეხსაცმელს რო კერავს, იქაც რაღაცას ამბობს და ესე რაღაცა ახალი სივრცე გაიხსნება, სადაც ალტერნატიური რეალობა და მე როგორც პაციენტი, მაინც ის სიგიჟე მაქვს, მართლა მაქვს რა. იმ სიგიჟეს ლევან შენ თუ არ მოერე. ისეთი მოკლე მინდა რომ ამდენს ვინ უყურებს 2-2 საათს და ამდენს და აი ბახტა ყველა უცებ მოდივართ ასე. შენ ძვირფასო ველოსიპედი გინდა გამოიგონო, არ არსებობს ლევან. არ არსებობს სიტყვა რომელსაც იტყვი და ყველა გაიგებს. არსებობს. არა, ლევან, მიყვარა თქმულა სამყაროში. ართქმულა? რა ართქმულა? აა, რაც ართქმულა, ყველაფერი ზოგი ძალიან მაგარი რამე თქმულა და ბევრი რამე მოუტანია და საუკუნეები გიფიქრია, მაგრამ განუპირობებელ, ანუ ჯერ ართქმულ სამყაროში არის წინადადება, რომელსაც მოისმენ და გონება გეხსნება. მაშინ მე დაველოდები შენგან მაგ წინადადებას. მაგრამ თქვენ იცით ეგ წინადადებას? არა, არ ვიცი. ცენტრი არის ეგ ძველი. ლევან, ეგ სხვას არაფერს არ ეუბნება. ეგ ცენტრი ხა მე მეუბნება. ხო, არა, ვიცი, მაგრამ მე არა, მე თქვენ ცენტრი რატოა? ცენტრის კონცეფციის აღქმა და მისგან გამომშვიდობა რატო არ შეიძლება იყოს მოკლე რა? ანუ რატო არ არის? არა, მოკლეა, სიტყვიერად მოკლეა, მაგრამ კონცეფტუალურად რამდენი გაიგებს მაგას. ცენტრი თუ არ დაინახე შენში, ზოგი საერთოდ ვერ გაიგებს რა ცენტრზე ლაპარაკობ. შენ თუ არ დაინახე, რომ ყოველი შენი იმპულსი, ყოველი შენი რეაქცია ცენტრიდან მოდის და ეს ცენტრია შენი უბედურება. ზოგს ეს ცენტრი გონია პერსონა, ხვდები და ამ ცენტრის გაძლიერება გონია და ამიტომ მე ხა რაც თქვით მორჩა. წესით მორჩა რა, რა გავაკეთო, რატო მეჩემი? არა, ვისთვის მორჩა და ვისთვის არ შეწყებულა, არა, არ არის. მე აი 10 წელია ლექციებს კითხულობ უკვე და აი ჩვენი ლექციები ყო ესე, თავიდან იჯდა 5 ადამიანი აუდიტორიაში, მე 10, მე 200, მე 400, მე ის არის ყო ტევა, ყველას ვესაუბრებოდი და მერე აღმოჩნდა წლების მერე ეს ლექციები შევწყვიტე, მერე გადავედი ჯგუფურ თერაპიებზე მერე და ადამიანები, რომლებაც მეგონა რომ მომყვებოდა რაღაც გაიგეს, აი 10 წლის მერეც აი იქ ისე ვიქ, რატომ უნდა მოვხსნა განპირობებულობა ისე ამ შეკითხვაში არიან. ყველაზე არ ვამბობ, რა მერთმა დაგვიფაროს, მაგრამ რო ამბობ ესე არ ხდებაო, არ ხდება. ძალიან რთულად იგვიძებს ცნობიერება. ამიტომ არის ცოდვა ადამიანი, ხვდები? ადამიანი აი არ არის ბოროტი, ადამიანი არის აი არასრულფასოვანი. ცოდვა მას ძინავს, ის უბრალოდ იტანჯება. აი ამ ძილისგან იტანჯება. და გაღვიძებაში როა გამოსავალი ამასაც ვერ ხვდება. ძალიან რთული ყოფილა გონების. მაყურებელს როგორღაც, იმიტომ რომ შეიძლება ყველა მიც ის და არც ისეთი, ვიღაც ახალი იქნებოდა, რომელიც ჩვენ მე არ გიცნობდით, მე რეკომენდაციით მოხვდი და აღმოჩნდა რომ რამდენი საერთო ქონია. არ ეს კომუნიკაცია რომელიც დავამყარეთ, ჩემთვის ძალიან იშვიათია. მადლობა რა, იმიტომ რომ რაღაც ერთ აზრზე ვილაპარაკეთ და ეხა მაინტერესებს ესეთი კითხვა. დავუშვათ ვიღაცას მოუნდა რომ თქვენთან დავის მოვიდეს რა უნდა თქვას. YouTube-ზე დავს. და როგორც პაც Facebook-ზე თქვენ წერს ყველა აბსოლუტურად. წერს ყველა და მორჩა, ხო? კი ბატონო. ზოგი ტელეფონზე მირეკავს.
მაგრამ მარტივია დღეს ფიცი. Да, ძალიან მარტივია. Online არის ყველაფერი. Да реалурат ჩემი ლექციები 10 წელია უკვე დევს YouTube-ზე ხა. დედამიწის ყველა კუთხიდან მიკავშირდებიან აბსოლუტურად. ხო, მაგრამ ვიღაცა ხო არის, ვინც დღეს შევსავით აღმოჩენა და იმას მოუნდა სიტყვაზე და რა ქნას ამ ადამიანს უბრალოდ შეუძლია მივიდეს Facebook-ზე. დღეს ძალიან მარტივია. აი, ყოველას ვეთყვი, სახელი და გვარი გაიგე ადამიანის და გაინტერესებს ჩაწერე ან YouTube-ზე ან Google-ში და ყოველფერს იპოვე. ხა, ხან არ პასუხობენ, ხდებით ქვენერ ადამიანს, ალბათ იმდენი ადამიანი წერს სამოახერხებს. კონკრეტულ შეკითხვებს პასუხობ, ხა სამფურცლიანი ფილოსოფიური ტექსტები რომდის, რა თქმა უნდა, პასუხობ, მაგრამ თუ ვინმეს ახლა ჩემთან საუბარი უნდა, ყველას პასუხობ. არა, მე ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ტელეფონი მაქვს, მირეკავენ ჩვეულებრივად. კიდევ ერთხელ რო ხო მოხვალთ, რამე რო იყოს. სიამოვნებით. მე მგონი აი კიდე გასაგრძელებელი. სიამოვნებით. მე სულ ვამბობ, რომ საქართველოში არის ძალიან დეფიციტი. ხო აი არ მითხა ვინმე შევეხო, უამრავ ადგილებში ვარ ნამყოფი, ძალიან ცოტა. ვისაც ესმის რაზე საუბრობ და მე უკვე სურვილი გეკარგება, როცა არ ყავს მოსაუბრე. ასე რომ პირიქით, მადლობა დიდი. მადლობა ამ სივრცისთვის, აი ფანტასტიკურია ყველაფერი აქ ისეთი და ხო ამაზე. მადლობა შენ ლევან, ძალიან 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 კარგი ესეთი ძალიან მოხოდილი გონება გაქვს რა, სლენგი რო ვიხმარო, ძალიან მიხარია და ძალიან ზუსტად გესმოდა რაღაც ისეთი მესიჯები, რომელიც ხშირად არ ესმით ხოლმე და ახსნა მიწევს და მე ძალიან მე ვიფიქრე ეს ალბათ კრიშნაურტის კოლაა მეთქი. რაღაც ზუსტად იჭერდი რაღაცა იმას და მადლობა დღევანდელი. მადლობა დიდი. დავარგოთ ახლა, მე მგონი მაყურებელსა ძალიან მოეწონა და გპირდებით რომ გავაგზავნოთ ეს საუბარი. იცით რა, შეიძლება რომ გავაგზავნოთ 4 5 აი ის რაშიც ერთმანეთზე ამას ვერ გაიგებს. სხვა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რაღაც მომენტში ცენტრი რაღაცები ძალიან მოკლე გაუგებარი ტერმინები ვიხმარეთ და ძალიან დიდი სურვილი მექნება ერთი თოკი მიუძღოთ, აი რა არის ცენტრი და რას გულისხმობთ. ვაშ რა, რაზე ვლაპარაკობთ რაღაც მომენტებში, როდესაც თქვით რომ გავწიოთ ეს და იქნებ იმ მომენტში გამოგვივიდეს. მართლა. კი ბატონო. ცადოთ რა. კი ბატონო, ცადოთ ხა მე. ერთობლივი ლექციას ავით გამოვა. მადლობა დიდი. სამი წამი გვაქვს, კადრი გამოერთობა და ავდგებით. მადლობა. ძალიან საინტერესო თემა იყო. მე არ ვიცი. ჩემი მეგობრები უფრო ხვდებიან, როგორ ვისი ამონე დღევანდელი საუბარი. ძალიან მიხარია.